საღამომშვიდობის დღეს 4 შაბათია და თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ. მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. რას აკეთებს ხელისუფლება თქვენთვის? ხედავს თუ არა თქვენს პრობლემებს და ეძებს თუ არა გზებს მათ მოსაგორებლად? ცენტრალური ხელისუფლების კვალდაკვალ ადგილობრივ თვითმართველობაშიც აცხადებენ, რომ მათთვის პრიორიტეტი ადამიანია და რომ ყველაფერს აკეთებენ თქვენი უკეთესი მომავლისთვის. რადიკალურად განსხვავებულია ოპოზიციის მოსაზრება, ასევე მოსახლეობის ერთი ნაწილის, რომლებიც აცხადებენ, რომ ქვეყანას რეალურად ხელისუფლება არ ჰყავს. და რას ფიქრობთ თქვენ, როგორია თქვენი მოსაზრება? ხედავს თუ არა ხელისუფლება თქვენს პრობლემებს და ზრუნავს თუ არა ხალხს? ეს არის ჩვენი დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. დალეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. და რას აკეთებენ ქუთაისის თვითმმართველობაში? რამდენად არის მათთვის პრიორიტეტული ადამიანი და რა პროგრამები ხორციელდება ამ მიმართულებით? ახლა ქუთაისის ვიცე-მერი ნინო თვალთვაძე თავად ისაუბრებს ყველაფერ ამის შესახებ. გამარჯობა, დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ადამიანის სოციალური მიმართულებები არის თქვენი ძირითადი სფერო, ძირითადი პრიორიტეტი თვითმმართველობის ზოგადად. ქალაქის მერი და მისი გუნდი აცხადებს, რომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რათა იყოს უკეთესი წელი ქალაქისთვის გამორჩეულად, საინტერესო და ნაყოფიერი და რომ ყველაფერი გაკეთდეს, რაც შეიძლება მეტი, ასევე სოციალური მიმართულებით. ძალიან ბევრი ახალი პროგრამა მიმართულებით, რაც იცის პრინციპში ჩვენმა მაყურებელმაც, თავად ქალაქის მერმაც ამ ეთერში ცოტა ხნის წინ ისაუბრა ამასთან დაკავშირებით. თქვენ უფრო დეტალურად მოგვიყევით აი ამ მიმართულებით, რა კეთდება? სიამოვნებით, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის სასიამოვნოა ჩემთვის თქვენს ეთერში ყოფნა და მონაწილეობის მიღება. მადლობა ჩემთვის სასიამოვნოდ. რაც შეეხება კონკრეტულად სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებს, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობა ახორციელებს, პირველ რიგში მინდა დავიწყო ერთგვარი შესავლით, რომელსაც ყოველთვის ვამბობ, როდესაც ამ მიმართულებაზე ვსაუბრობთ. ეს არის ის, რომ სოციალური და ჯანდაცვის საკითხები, ეს არ არის თვითმმართველობის ძირითადი ფუნქცია. კი ბატონო. ეს არის ცენტრალური ხელისუფლების ფუნქცია და ჩვენი მთავარი მოვალეობა შევავსოთ, ასე ვთქვათ, ის ჩავარდნები, რაც შეიძლება არსებობდეს. და ერთგვარად ცენტრალური ხელისუფლებამდე მიიღეს ინფორმაცია. ცენტრალური ხელისუფლების პროგრამებს თუ რაღაცას ხედავთ, რომ ვერ ფარავს, ასე ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლების პროგრამები. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის 2018 წელი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი და ალბათ ერთადერთი მუნიციპალიტეტი, ვინც დაიწყო სოციალური პროგრამების შეფასება და სწორედ ამ შეფასებიდან, ამ კვლევიდან გამომდინარე, ჩვენ ქუთაისის მუნიციპალიტეტი დაგვაჯილდოვეს როგორც ერთ-ერთი საუკეთესო მუნიციპალიტეტი სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების დაგეგმარებისათვის. კერძოდ, ჩვენ შევარჩიეთ სამი ძალიან მსხვილი პროგრამა, რომელსაც ვახორციელებთ უკვე რამდენიმე წელია და ვთქვით, რომ გადავსინჯავთ, რამდენად ეფექტურად ხორციელდება, შევხედავთ, მოაქვს თუ არა ამ პროგრამებს ის ეფექტი, რა ეფექტზეც არის გათვლილი. ეს იყო მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამა, ეს იყო სამედიცინო დახმარების პროგრამა და ეს იყო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა. სამივე პროგრამა არის ძალიან მასშტაბური, გულისხმობ თანხებს და ასევე გულისხმობ იმას, რომ 5 წელზე მეტია ხორციელდება და შეგვეძლო გვესაუბრო გარკვეულ ეფექტებზე. თუმცა კვლევის მიზანი იყო ასევე ქონოდა ძალიან აქტიური კომუნიკაცია ბენეფიციარებთან, ქონოდა მათგან უშუალოდ ინფორმაცია, რას ფიქრობენ ისინი ამ პროგრამების ეფექტურობასთან დაკავშირებით და ხედავენ თუ არა დამატებით რაიმე საჭიროებებს, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია ავსახოთ ბიუჯეტში. აი, რადგან თქვენ ახლა ახსენეთ ეს სამი ძირითადი პროგრამა, მედიკამენტების კუთხით რა ხდება? იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოდის ისიც თქვენს მოსახლეობის საყვედური, ასე რომ ვთქვათ, მედიკამენტებზე იყოს ნავარაუდები ფასების დაკლებაც, რაც მინისტრმა დაანონსა 2018 წელს ვიწახი. თუმცა ვერ ხერხდება სამწუხაროდ. აი, ამ კუთხით როგორ იმუშავა ქუთაისში? თუმცა შეძლებთ თუ არა ვთქვათ თქვენ რაღაც ის დაბალანსება? დიახ, დავიწყოთ იმით, რომ ცენტრალური ხელისუფლების დონეზე მოქმედებს ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც გაფართოვდა კიდევ 2019 წელს და ეს პროგრამა გულისხმობს 4 ტიპის ქრონიკული დაავადების მქონე მოქალაქეებისთვის 50%-იანი ფასდაკლებით ამ მედიკამენტების მიწოდებას, ან სიმბოლურ ფასად 1 ლარად მათთვის, ვისი სარეიტინგო ქულაც 100,000 ქულაზე ნაკლები არის, რაც არის ძალიან დიდი დახმარება. არა, ეს პროგრამა რა თქმა უნდა მუშაობს, როგორც შეიძლება არ იმუშაოს პროგრამა, რომელიც ეხიდება ქრონიკული დაავადების მქონე პირებს, ადამიანებს, რომლებსაც ყოველდღიურად ჭირდებათ გარკვეული ტიპის მედიკამენტი. თქვა არ გამოიღო ისეთი დადებითი შედეგი, რასაც ამბობდა ხელისუფლება. ხო, არ ვიცი, არსებობს ამის დამანდასტურებელი რაიმე კვლევა, რომ ამ პროგრამამ შედეგი ვერ გამოიღო. ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს და ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს არის სასოციოდ მნიშვნელოვანი შეღავათი. თუმცა ჩვენ, ჩვენი პროგრამის ფარგლებში და მიზანი სწორედ ჩვენი პროგრამის არის ის, რომ
შევეხიდოთ და გარდა ამ 4 ტიპის ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებისა, არსებობენ ადამიანები, რომელთაც არ აქვთ ქრონიკული დაავადება, მაგრამ გარკვეული საჭიროებიდან გამომდინარე სჭირდებათ მედიკამენტებით უზრუნველყოფა და ამ შემთხვევაში ჩვენი ბენეფიციარები არიან მოქალაქეები, რომელთა რეიტინგი ქულაც არის 75000-ზე ნაკლები და ასევე ვეტერანები, ასევე ყველა ის ჯგუფი, რომელსაც გარკვეულ შემთხვევაში შესაძლებელია ამისი საჭიროება დაუდგეს. მედიკამენტების პროგრამაში სიახლე წელს არის ის, რომ პირველად ქუთაისის მუნიციპალიტეტი აფინანსებს ჰერცეპტინის მედიკამენტის, ასე ვთქვათ, მოხმარებას. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ძუძუსკიბოს მკურნალობის სამკურნალო პრეპარატი და ჩვენ დავაფინანსეთ პირველი და მეორე, ანუ ადრეული სტადიის სტადიაზე ყოფი. თბილისს აქვს ეს პროგრამა და მეორე ვართ ქუთაისში, რომლებიც ვახორციელებთ თანადაფინანსებას, ესეც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ სახელმწიფო აფინანსებს სწორედ 80% ამ მედიკამენტის ღირებულების და სახელმწიფოს რომ არ ქონდეს 80%-იანი დაფინანსება, შეუძლებელი იქნებოდა თუნდაც თანადაფინანსებითაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თანადაფინანსების მოცულობა ერთ მედიკამენტზე შეადგენს დაახლოებით 500 ლარს. ამიტომ წარმოგიდგენიათ, რამხელა არის ამ მედიკამენტის სრული ჯამური ღირებულება, რომლის 80% უკვე სახელმწიფო ფარავს და 20% ფარავს ის მასალა. ქუთაისში საჭიროები სამებრ სრულად დაფინანსდა, ანუ ყველა პაციენტი დაკმაყოფილდება. ჩვენი ინფორმაციით რა სტატისტიკაც გაგვაჩნდა, შარშან ამ პრეპარატით მკურნალობას გადიოდა ქუთაისში რეგისტრირებული 7 პაციენტი. ჩვენი პროგრამა გათვლილი არის 10 პაციენტზე, თუმცა ეს არის საპილოტე პროგრამა, საპილოტე იმდენად რამდენადაც პირველად ვიწყებ და უნდა შევხედოთ როგორი მუშავებს, როგორი მოთხოვნა იქნება ამ მედიკამენტზე, თუმცა ვიცით რომ მოთხოვნა არსებობს სამწუხაროდ და ჩვენ ერთადერთი რაც იგივე რესურსებიდან გამომდინარე გვაქვს თითეულ ბენეფიციარზე ზედაზღვარი 2000 ლარი, რაც იმას ნიშნავს რომ მათ შეეძლებათ რამდენჯერმე მიიღონ ასე ვთქვათ ეს პრეპარატი, მაგრამ ხო არაუმეტეს 2000 ლარის ღირებულებისა. ძალიან ინდივიდუალური არის ამ მედიკამენტის მოხმარება, დამოკიდებული არის ადამიანის წონაზე, სტადიაზე, ამიტომ შეუძლებელია განსაზღვრო კონკრეტულად ერთ ადამიანს რამდენი დასჭირდება. ამიტომ ამბობ რომ საპილოტია, ამიტომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ბევრი ადამიანისთვის ეს იქნება საკმაოდ სერიოზული შვება და უკვე გვაქვს ნამდვილად ასეთი შემთხვევები და ძალიან გვიხარია რომ თუნდაც რამდენიმე ადამიანს ამ კონკრეტულ შემთხვევაში მივეცით შეგავათ რა თქმა უნდა. მითუმეტეს, რატომ არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი? ეს არის ადრეული სტადია, როდესაც განკურნების შანსი არის თითქმის 90%-ზე მეტი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ რეალურად მივცეთ შესაძლებლობა ადამიანებს, რომლებმაც გაუმართლათ, რომლებმაც აღმოაჩინეს, რომ აქვთ ადრეული სტადიის კიბო და შესაძლებელია მისი აბსოლუტური განკურნება და ამის საშუალებას სწორედ ეს მედიკამენტი აძლევთ. ახლა შეიძლება სხვა პროგრამებს მარტო ხელა დედებზე აკეთებთ, თქვენ ძალიან ხშირად აქცენტს რაც მეხება ხოლმე თვალში აქტიურობთ ამ მიმართულებითაც, მრავალშვილიან დედებზეც დედებთან დაკავშირებითაც არის სოციალური პროგრამები. რა ხდება? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ იმით რომ რატომ მაინც მარტო ხელა დედები და რატომ მრავალშვილიანი დედები. ცალსახად სახელმწიფოს მოვალეობაა დაეხმაროს იმ ადამიანებს, რომელსაც სახელმწიფოს გარეშე არ შეუძლიათ თავიანთი შესაძლებლობების რეალიზება, არ შეუძლიათ მხარდაჭერის გარეშე სრულყოფილად ვერც საქმდებიან, იმიტომ რომ ბავშვის დატოვების პრობლემა აქვთ, იმიტომ რომ ბევრი შვილი ყავთ ოჯახში და შეუძლებელია თქვა. განსაკუთრებით ვისაც ჭირდება. რა თქმა უნდა და ნამდვილად ჩემთვის როგორც ქალისთვის არ არის საჭირო ბევრი ახსნა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის ეს პრობლემატური საკითხი და რა ძნელია თქვა იყო მრავალშვილიანი ოჯახის ერთ-ერთი მშობელი ან მარტო ხელა დედა, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვს თავის ცხოვრებაში. ჩვენი მოვალეობა ეს გავაკეთოთ და დავეხმაროთ სწორედ იმ ადამიანებს, რომლებსაც ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია რაღაც თვითრეალიზაცია განახორციელონ. შარშან ჩვენ დავიწყეთ პირველად მარტო ხელა მშობლების მხარდაჭერის პროგრამა, რაც არ გულისხმობს რა თქმა უნდა მხოლოდ დედებს, გულისხმობს მამებსაც ასეთი არსებობის შემთხვევაში. ჩვენ ვაკეთებთ მათი კომუნალური გადასახადების თანადაფინანსებას. რაც შეეხება მრავალშვილიან ოჯახებს, წელს ნამდვილად გვაქვს სიახლე ამ პროგრამამ განიცადა საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა მოცულობაში. შარშან პროგრამის საერთო ჯამური ღირებულება იყო
რვას 20000 ლარი და წელს არის 1 მილიონი ლარი, უკვე მხოლოდ მრავალშვილიან ოჯახებს არის. საკმაოდ სოლიდური მაღაზია. ხარჯავთ, დიახ, ჩვენ გვყავს დაახლოებით 520 ოჯახი, რომელთაც ყავთ 4 და მეტი შვილი და არიან რეგისტრირებული ქალაქ ქუთაისში და ნამდვილად მათი მხარდაჭერა ეს არის სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი. ეს კომუნალურებზე თანადაფინანსება, თუ ძირითადად თქვა რა ხორციელდება ამ თანხით? ცვლილება არის ის, რომ განსხვავებით ჩარშანდელი და წინა წლებისაგან და რამდენიმე წელი უკვე ეს პროგრამა მუშაობს და ნამდვილად არ არის აბსოლუტურად ახალი პროგრამა. ჩვენ შემოვიტანეთ ორი ახალი კომპონენტი, ერთი და პირველი, რომლის მიმართაც ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, ეს არის მრავალშვილიანი ოჯახების ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამა. აი ეს მე მეკითხა, მათი დასაქმების კუთხით თუ არის რაიმე ხელშეწყობა. ჩვენი სქემა შემდეგში მდგომარეობს, ჩვენ როგორც ისეთ გამოცხადებული ქონდა კონკურსი ორგანიზაციის შესარჩევად, რომელმაც შემდგომ უნდა განახორციელოს ამ პროგრამის ასე ვთქვათ შესრულება. ეს კონკურსი დასრულებული არის და კონკურსის გამარჯვებული გამოვლინდება ძალიან მალე, დაახლოებით 2 კვირაში. გვეცოდინება ორგანიზაცია, რომელიც თავის თავზე აიღებს ამ ოჯახების გაძლიერებას. აქცენტი გაკეთდება დედებზე ამ შემთხვევაში ცალსახად და მთავარი იქნება ის, რომ ამ პროგრამას ექნება ორი ძირითადი კომპონენტი. ერთი ის იქნება გადამზადება და მეორე უშუალოდ უკვე შერჩეული პროექტების დაფინანსება. გადამზადება მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ რა თქმა უნდა ყველა ვერ დაფინანსდება, ვისაც სურვილი ექნება, მაგრამ უფრო მეტი ადამიანი შეძლებს გადამზადების პროცესში მონაწილეობის მიღებას, ვიდრე მათი გრანტი დაფინანსდება. თუმცა გადამზადების შედეგად ძალიან ელიან ფაქტიურად არიან დეტალურ პროცესში ჩართვა. რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი ფაქტი მათთვის. ეს არისო ჩვენი მოგონილი, ასე ვთქვათ, იდეა. ეს იდეა წამოვიდა სწორედ მათთან შეხვედრის შედეგად. მათი თხოვნაც იყო, რომ ერთ-ერთი ხო, მათი თხოვნა იყო სწორედ, რომ ყოფილიყო პროგრამა, რომელიც ხელს შეუწყობდა მათი ბიზნესის მხარდაჭერის კუთხით გარკვეულწილად პროექტების დაფინანსებას და ამ სწორედ აქედან გამომდინარე დავიწყეთ. სხვადასხვა ეს ძიმკვლევის შედეგი არის, რომელზეც საუბრობდი. ამ კვლევის ფარგლებში ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანთან ჰქონდა უშუალო კომუნიკაციაც, ჯგუფური შეხვედრებიც და მათგან წამოსული იდეები არის უმეტესწილად გათვალისწინებული სწორედ ჩვენს პროგრამებში. კი ბატონო, და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების კუთხითაც ადაპტირებული შენობა და ზოგადად ქალაქის ცენტრზე ამ წუთში საუბარი. გარეუბნებში თუ იგეგმება ვთქვა, თუ ჯერ ქალაქის ცენტრზე გაკეთდება აქცენტი და შენობაზეც არის საუბარი. დიახ, შენობაზე შარშანას და ამ მიმართულებებით მუშაობთ, აი ამ მიმართულებით რა არის კიდე რაიმე პროგრამები? თავად რა სითხოვენ, რამდენად არიან აქტიურები, ან რა უნდათ ყველაზე მეტად რომ გაუკეთოთ? მოდით მაშინ თავიდან დავიწყოთ. ქუთაის მუნიციპალიტეტში ძალიან აქტიურად მუშაობს შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაციისა და უფლებების დაცვის საბჭო, რომლის თავმჯდომარეც მე გახლავართ და ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია. მოგდებშიც იყო შეხვედრა საბჭოების, დიახ, ამ საბჭოს შეხვედრებზე სწორედ საუბრობთ ყველაზე პრიორიტეტულ საკითხებზე, თუ რა შეიძლება გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს, რა შეგვიძლია ერთად გავაკეთოთ. პირველი, რა თქმა უნდა, მოთხოვნა, რაც არის და აბსოლუტურად ლეგიტიმური არის ეს მოთხოვნა, ეს არის ადაპტირებული გარემო. სამწუხაროდ ვერ დავიკვეხნით იმით, რომ ქალაქი ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ანუ რთული სიტუაცია გვაქვს, სამხრივ ტრანსპორტიც არის სერიოზული პრობლემა. კი ბატონო, გეთანხმებით და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ დაგვეწყო თავიდან და ჩვენი თხოვნა საბედნიეროდ გაითვალისწინა გაეროს განვითარების პროგრამამ, რომელიც დაგვთანხმდა, რომ ჩვენ დაგვხმარებოდა ქალაქის ცენტრის აუდიტის განხორციელებაში. ეს კეთდება პირველად აუდიტის შედეგად ისტორიული ცენტრის ტერიტორიაზე უნდა მოხდეს მისი შეფასება, საჯარო სივრცეები რამდენად ადაპტირებულია, ვგულისხმობთ ამ შემთხვევაში ქუჩებს, გადასასვლელებს, გაჩერებებს, და ეს უნდა მოხდეს ამის დატანა ყველაფრის ინტერაქტიულ რუკაზე. შედეგად ამის შემდგომი ნაბიჯი არის უკვე, რომ ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე ვალდებულება, რომ ეტაპობრივად მოვახდინოთ ამ ყველაფრის გამოსწორება, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ პანდუსისთვის ადაპტირებას, ჩვენ გულისხმობთ უნივერსალური დიზაინის ფარგლებში გარემოს, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობას, რაც ნიშნავს იმას, რომ გარემო უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის. და ვთქვათ, ეს არის ადამიანისთვის, არა, რა თქმა უნდა, ეს არის პირველი ნაბიჯი.
ეს არის პირველი ნაბიჯი და ამის გარდა ჩვენ ფიქრობთ გარკვეული სტანდარტების შემუშავებაზე, რომელიც გავრცელდება მთელს ქალაქზე და იქნება გათვალისწინებული სამშენებლო, ასე ვთქვათ, პროცესებშიც ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც ჩვენი თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი შეთანხმება არის გაროს განვითარების პროგრამასთან, რომ სწორედ ისინი დაგვეხმარებიან. აი, გარდა ამისა, რა წუხებთ? მე მისვის, რომ ზოგადად არის რთული პირობები და დასაქმება არის ყველა ქვეყნის ნომერ პირველი პრობლემა, მამაც შორის შეაწუხებს ეს აი ამ პირებსაც. ამ კუთხით უკეთება რა, იმ თქვა თუ აქვს. კი, ამ კუთხითაც შარშან დავიწყეთ. პირველად დაფინანსდა ორი პროექტი, რომლის ფარგლებშიც გადამზადება გაიარა 30 ადამიანმა, ამ 30 ადამიანიდან ძალიან მიხარი არის, რომ უკვე დღეს 10-მდე ადამიანი არის დასაქმებული, ისინი ვინც ჩვენი დაფინანსებით გადიოდნენ სტაჟირებას თუ გადამზადებას განათლების განვითარების დასაქმების ცენტრის პროექტის ფარგლებში. შარშან ასევე დააფინანსეთ ძალიან საინტერესო სამუსიკო სკოლა, რომელიც გულისხმობდა შესაძლებლობის მქონე პირებისათვის სამუსიკო სკოლის ორგანიზებას. ჩვენ დაფინანსებით მათ შეძლეს შეძნათ მუსიკალური ნივთები და ჰქონდათ ძალიან კარგი შედეგები. ერთ-ერთ მამათგან მაიღო გრან-პრი შესაძლებლობის მქონე პირთა მუსიკალურ ფესტივალზე და იყვნენ ძალიან ბედნიერები ამ ფაქტით. წელსაც ეს პროცესი აღწერენ გარკვეულწილად. ამ ყველაფრის შედეგი უნდა იყოს შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია საზოგადოებაში, რაც არის მთავარი მიზანი ამ ყველაფრის, რაც ვაკეთებთ. წელსაც ვაგრძელებთ ამ პროექტების დაფინანსებას. და გამარჯვებული პროექტები ასევე ცნობილი გახდება დაახლოებით ერთ კვირაში, კომისია უკვე ჩატარდა, თუმცა ანუ ორივე პროექტი გაგრძელდება 2005. არა, ახალი პროექტები მივიღეთ, შესაბამისად ეს ყოველ წელს თავიდან ცხადდება და გამარჯვებულებსაც დავაანონსებთ, რა მიმართულებით იქნება მუშაობა. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროგრამა, SOS პროგრამა, კრიზისურ მდგომარეობაში არსებული ოჯახების ხალხშეწყობა. ესეც რამდენიმე ორგანიზაცია აქა ჩართული. უფრო დეტალურად რომ გითხრათ კვე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ვთქვათ სტატისტიკა თუ გაქვთ, რამდენი ოჯახი გვაქვს, აი ესეც აი სწორედ რადგან სტატისტიკა არ ქონდა, ეგეც იყო ამ პროგრამის კრიტერიუმი. ოჯახი ამ პროგრამის კრიტერიუმი ვთქვათ. შარშან, როდესაც დავიწყეთ სიღრმისეული კვლევა პრობლემების, აღმოჩნდა, რომ არსებობს საჭიროება, როდესაც ოჯახი ჩავარდება კრიზისულ მდგომარეობაში, რაც გულისხმობს ისეთ მდგომარეობას, როდესაც ოჯახის წევრების სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას ემუქრება საფრთხე და შეუძლებელია სწრაფად რაიმე სახელმწიფო პროგრამით ამ ოჯახის დახმარება, არსებობს ცალსახა საჭიროება, რომ მოხდეს სწრაფი ჩარევა და რეაგირება, რომელიც ელემენტარულად სასიცოცხლო პირობებს უზრუნველყოფს ამ ადამიანების. ჩვენ ქონდა შარშანაც რამდენიმე შემთხვევა, როდესაც დაიწყო საცხოვრებელი სახლი, ოჯახი დარჩა აბსოლუტურად უცებ ერთ დღეში ყოველგვარი საცხოვრებელი პირობების გარეშე. ხო, ანუ ეს არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ან ეს შეიძლება იყოს, როდესაც ოჯახს გარდაეცვალა მარჩენალი ადამიანი და დარჩა ოჯახი შემოსავლის გარეშე, განსაკუთრებით მძიმე პირობებში ვარდება ოჯახი, თუ მათ ყავთ არასრულწლოვანი ბავშვები და მათი მდგომარეობა პრიორიტეტულია. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა პროგრამა, რომელიც გულისხმობდა სწორედ ასეთ შემთხვევებზე რეაგირების შესაძლებლობას. და ძალიან მიხარია და ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომელიც ჩვენ დავისახეთ ამ პროგრამის განხორციელების დროს, იყო ის, რომ მომხდარიყო კონსოლიდაცია ქალაქში არსებული სხვადასხვა რესურსის, არამხოლოდ თვითმართველობის რესურსის, არამედ ამ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორები არიან ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც სოციალურ სერვისს აწვდის ქალაქში სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებს. ეს არის SOS ბავშვთა სოფელი, ეს არის World Vision-ი, ეს არის Caritas-ი, ეს არის Niner Georgia. დიახ, და როგორ ვიმუშავებთ? როდესაც მოხდება იდენტიფიცირება და ჩვენ შევიმუშავეთ სპეციალური კითხვა, რომელშიც ასევე დაგვეხმარა World Vision-ი, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს იდენტიფიცირება ოჯახის კრიზისული მდგომარეობის, შეიკრიბება საბჭოს შემადგენლობაში შევა როგორც თვითმართველობა, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტო და ყველა ეს ორგანიზაცია და თითეული მათგანი თავისი შესაძლებლობის ფარგლებში უზრუნველყოფს ამ ოჯახის დახმარებას. აქ არის სხვადასხვა რესურსი, აქ არის პროფესიული გაძლიერების რესურსი, აქ არის პირველადი სამედიცინო დახმარების რესურსი, აქ არის საკვებით დახმარების შესაძლებლობა, აქ არის, არ ვიცი, ტანსაცმლით დახმარების შესაძლებლობა. ჩართული არის, დიახ, ამ პროგრამაში და ჩვენ ქალაქმა ვთქვით, რომ თუ ამის გარდა დარჩება საჭიროება, რომელსაც ეს პროგრამები ვერ ფარავს, მაგრამ არ ვიცი, ან ბინა არის საქირავებელი უცებ, ხო, ან რაღაც ფულადი სახსრები, ჩვენ ფულადი სახსრებით ჩავერთებით.
დიახ, ნამდვილად დიდი მოლოდინი გვაქვს, დაიწყება უკვე ძალიან მალე ამ პროგრამის განხორციელება. ერთის მხრივ პრობლემა სწორედ ის იყო, რომ ჩვენ არ აგვაქვს ბაზა ასეთი ოჯახების და ამ პროგრამის განხორციელების შედეგად ასეთი ბაზა შეიქმნება და რაც ყველაზე მთავარია, ეს პროგრამა არ გულისხმობს მხოლოდ ერთჯერად დახმარებას, რასაც აქამდე აკეთებდა თვითმმართველობა. ეს პროგრამა გულისხმობს იმას, რომ გარკვეულწილად მთელი ეს ჯგუფი, რომელიც ერთად შევიყარით ამ თვითმმართველობა, მომსახურების სააგენტო და ყველა ეს ორგანიზაცია, ვამბობთ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ვიზრუნებთ, რომ ამ ოჯახთა კრიზისი დაძლიოს. არამხოლოდ ვთქვათ რაღაცა უცებ ერთ თვეში, რა თქმა უნდა, და ის რა არის, ეს ამ პროგრამას ძალიან ბევრი ეფექტი აქვს, მათ შორის ის, რომ ჩვენ მომავლისთვის გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯი 2021 წელს, ამოქმედდება სოციალური მუშაკთან დაკავშირებული ახალი რეგულაციები, რომელიც გულისხმობს იმასაც, რომ თვითმმართველ ერთეულში უნდა არსებობდნენ სოციალური მუშაკები, და World Vision-ის დახმარება არის სწორედ ის, რომ ისინი გადაამზადებენ ჩვენს თანამშრომლებს და მათ ექნება უკვე კომპეტენცია და იქნებიან ფაქტობრივად სოციალური მუშაკები. დიახ, ყველაზე მეტი კითხვის ნიშნები აი ამ ფენას აქვს სოციალურ მუშაკებთან და ძალიან ბევრი ისეთი. აბსოლუტურად, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თვითმმართველი ქალაქი უნდა შეეხიდოს სისტემას ამ შემთხვევაში, ჩვენი წარმომადგენლები, რომლებიც, თუმცა ამ პროგრამით ვერთობით ჩვენ ამ პროცესში, წარმომადგენლები, რომლებიც ყველაზე უკეთ ინფორმირებული არიან მათ ადმინისტრაციულ ერთეულში, რომელი ოჯახი რა მდგომარეობაშია, მათ ექნებათ კიდევ უფრო ძლიერი ახალი უნარჩვევები დაეხმარონ ამ ოჯახებს, არამხოლოდ ქალაქის თვითმმართველობამდე მოიტანონ მათი საჭიროებები, არამედ თუ რამე რესურსი არსებობს, კიდე ერთხელ ვამბობ, ყველა რესურსი ერთად ჩაერთოს ამ ოჯახების ხარდაჭერაში და დავძლიოთ მათი პრობლემები. ასე რომ, რა ვიცი, ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, უკვე საკმაოდ ბევრი განცხადება არის შემოსული ამ პროგრამის სარგებლობასთან დაკავშირებით, საინფორმაციო კამპანიაც საკმაოდ ისეთი აქტიური ქონდა და მომდევნო კვირიდან დაიწყება უკვე ამ ოჯახების შეფასება. სამწუხაროდ იქნება ყველა გადაწყვეტილების მიღება. არ ვიცი, ვერ გეტყვით, ხო, ეს საკმაოდ ისეთი სიტუაცია, ეს არ არის მხოლოდ ის სიტუაცია, როდესაც უბრალოდ ოჯახი გაჭირვებულ მდგომარეობაში, ეს არის კრიზისულ მდგომარეობაში მყოფი ოჯახები, ცალსახად გადაუდებელ დახმარებას საჭიროებენ, აი ძალიან სწრაფად. კი, ამ შემთხვევაშიც საუბრობთ. როგორც მეუბნები, ან ცოტა დრო გრჩება ტურისტული მიმართულებითაც მინდა მოვისმინო, ესეც არის თქვენი ერთ-ერთი საკურატორო სფერო და საკმაოდ აქტიურად ხართ აი ამ მიმართულებითაც ჩართული, მით უფრო როცა თვითმმართველობა ამბობს ცალსახად ტურისტ პრინციპში, ეგეც რეალურადაც რომ თქვათ, არის ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, რომ თქვათ, ტურისტული მიმართულება და ალბათ ამ წუთში, რასაც ვეყოდნობით, ერთად არის ტურიზმი. ვითარდება, ესეც უნდა აღვნიშნოთ, ჩარშენ იყო ძალიან ბევრი, კი, ძალიან ბევრი ტურისტი ქალაქში, მიუხედავად ოპოზიციის და მოსახლეობის ერთი ნაწილის ტერმინოლოგია რომ გამოვიყენოთ, გადათრილი ქუჩების მიუხედავად იყო ბევრი ტურისტი ქალაქში შარშან. ნამდვილად ეს არის მისასალმებელი. წელს რა სიახლებით ხვდებით თქვათ და აი წელსაც რამდენიმე მსხვილი პროექტი არის დაანონსებული, უკვე ინფრასტრუქტურა კეთილმოწყობას გულისხმობ. თუმცა ტურისტული სეზონის შემდგომ ალბათ უფრო დაიწყება, როგორც ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ინფორმაცია. რეაბილიტაციის პროექტები, დიახ. ნამდვილად ტურიზმი არის ისეთ იმდენად მზარდი. წელს ოდებით მეტს როგორც. კი, წელს ნამდვილად იქნება იმაზე უფრო მეტი ვიდრე იყო შარშან და შარშან ჩვენ მქონდა დაახლოებით 80%-იანი ზრდა ვიზიტორთა რაოდენობის. წელს როგორც მოგეხსენებათ, კიდევ დაემატა 4 ახალი მიმართულება ჩვენი საერთაშორისო აეროპორტიდან, რაც გაზრდის ერთის მხრივ ტურისტების რაოდენობას, მაგრამ მეორეს მხრივ უკვე ეფექტი მოაქვს ჩვენი ტურიზმის ცენტრის მუშაობას იმ თვალსაზრისით, რომ ყველა იმ ქალაქიდან, სადაც ისინი იმყოფებოდნენ საერთაშორისო გამოფენებზე, სტატისტიკა აჩვენებს, რომ ჩამომსვლელთა რაოდენობა იმატებს, იმიტომ რომ ცნობადობა იმატებს ქალაქთან დაკავშირებით. ძალიან კარგად მუშაობენ ნამდვილად, აი ბევრი მეც ნამდვილად ძალიან კარგად მუშაობს. წელს ტურიზმის ცენტრს ელოდება ძალიან დიდი სიახლე, ეს არის მათი რეორგანიზაცია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ტურიზმის ცენტრი მოემსახურება არამხოლოდ ქუთაისს, არამედ მოემსახურება მთლიანად იმერეთის რეგიონს. ეს პროცესი დამთავრდება რამდენიმე დღეში და ჩვენი ტურიზმის ცენტრის ფარგლებში უკვე მათი მხრიდან შეთავაზება იქნება დამსხვილებული, რაც გულისხმობს იმას, რომ შეთავაზება იქნება არამხოლოდ ქუთაისი, არამედ ქუთაისი და მისი შემოგარენი, ქუთაისი და იმერეთის სხვა ღირსშესანიშნაობები, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ტურისტს თავაზობთ არამხოლოდ ერთი დღის გატარებას ქუთაისში, არამედ თავაზობთ 3-4 დღის გატარებას იმერეთის რეგიონში, რაც ცალსახად გაზრდის, ანუ ესეც ხო არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომ გაიზარდოს ტურისტის დარჩენის ხანგრძლივობა ჩვენთან.
რაც მნიშვნელოვნად გაზრდის მათ მიერ, ასე ვთქვათ, დახარჯული თანხის ოდენობასაც იმერეთის რეგიონში. ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ იგეგმება და ეს ყველაფერი დაანონსდება ძალიან მალე, თუმცა ტურისტულმა ცენტრმა უკვე დაგახსნა სეზონი ძალიან საინტერესო ტრენინგით, რომელიც ჩატარდა კორპორატიული ტურიზმის ხელშეწყობის მიმართულებით. მათ აქვთ ძალიან აქტიური კომუნიკაცია ტუროპერატორებთან, სასტუმროების წარმომადგენლებთან და სწორედ ტუროპერატორების თხოვნა იყო ის, რომ მომხდარიყო მათი გადამზადება ახალ ტრენდებსა და ტენდენციებზე და მაის ტურიზმი, რომელიც გულისხმობს სწორედ კორპორატიული კლიენტების მომსახურებას, ჯგუფების ჩამოყვანას, ამ ჯგუფებისთვის ეს უფრო საქმიანი ტურიზმის ერთ-ერთი მიმართულება არის. ამაზე მოხდა მათი გადამზადება და ეს იყო ძალიან საინტერესო და სხვათაშორის ძვირადღირებული ტრენინგიც, რომელიც თბილისში საკმაოდ მაგარი ფასი არის. დაინტერესება ამ კუთხით, თქვენ როგორ ფიქრობთ? იქნება, იქნება და უფრო მეტსაც გეტყვით. ტრენინგის განმავლობაში ცალსახად გახდა აღიარეთ, რომ ამას ისედაც ვაკეთებდით, უბრალოდ არც ვიცოდით რა ქვია ამას, როდესაც ქალაქში კეთდება. ქალაქი ცალსახად განცდის ისეთი სივრცეების ნაკლებობას, სადაც შესაძლებელია კან თქვათ საქმიანი კონფერენციები გამართოს და გამართოს თქვათ 300 და მეტი ოდენობის ადამიანის მონაწილეობით, თუმცა ამ მიმართულებით ძალიან ბევრს მუშაობთ. ის რომ დაგეგმილი არის ძალიან მასშტაბური რეაბილიტაციის პროექტები და მიზანი სწორედ ამ რეაბილიტაციის პროგრამების არის, პროექტების არის ის, რომ ახალი სივრცეები შეიქმნას ქალაქში და მათ შორის რიონის პირა სახლების რეაბილიტაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ საერთოდ ახალი ადგილი იქნება ქალაქში, რომელიც არამხოლოდ სანახაობრივად იქნება ლამაზი, არამედ იქ გაჩერების და დროის გატარების შესაძლებლობას მოგვცემს. იგივე მოლოდინი გვაქვს გალერიასთან დაკავშირებით. გალერია არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ საგამოფენო სივრცე, გალერიაში უნდა შეიქმნას დამატებითი სივრცეები, სადაც საინტერესო ღონისძიებების ჩატარების შესაძლებლობა გვექნება. ამიტომ ბევრი სიახლე იქნება წლის განმავლობაში, რომელსაც ეტაპობრივად დავაანონსებთ, განსაკუთრებით ტურიზმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ცალსახად გაცხადებული პრიორიტეტია, რომელსაც ჩვენი მხრიდან საკმაოდ ბევრი რამ კეთდება იმისთვის, რომ ამას ყველაფერს ხარი დავაჭიროთ. ჩვენი მხრიდან დასახლებაზე რომ ვლაპარაკობთ, რატომღაც მე უცებ მახსენდება ქუთაისისთვის ცნობილი მაგნოლიის ხე, რომელიც უკვე ქუთაისს მიღმა ძალიან ბევრს აინტერესებს და ძალიან მიხარია ყოველდღურად იმატებს. კი, რაღაც სიმბოლური სიმბოლო გახდა ქალაქის. ქალაქის გაზაფხულის. ტურის ოპოზიციაი ამ პროექტსაც თქვენ გაგიღიმეთ წეღა, როცა ოპოზიცია ეს ფრაზა მოვიშველი, ასე რომ ვთქვათ, რიონის პირა დასახლებასაც ერთგვარად უყურებ სკეპტიკურად ეს. არა, უშავს. იმეც გაუძრებთ ამ მიმართულებით. ძალიან კარგი. ძალიან რთული პროექტია. არ მგონია რომ ეწყინათ ყოველ შემთხვევაში. დარწმუნებულია რომ თუ გაკეთდება, ნებისმიერ ქუთაისელს გაეხარდება მათი პოლიტიკური წარსის მიუხედავად. აი, რამდენად რეალურია ვთქვათ თქვენ კიდევ ერთხელ რომ გადავარწმუნოთ, ასე ვთქვათ, სკეპტიკურად განწყობილი ოპოზიცია და მოსახლეობის ნაწილიც. საკმაოდ რთული პროექტი, რომელიც პრინციპში უნდა ვთქვათ, რომ წინა ხელისუფლებებმაც ცადეს, ძალიან დიდი ხანია უკვე მიდის ლაპარაკი. პრობლემაც არის იქ, სერიოზული პრობლემა და არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, არა მარტო ისტორიული თვალსაზრისით მოსახლეობის ინტერესები, საკმაოდ რთული პროექტია. ხო, დავიწყებ იმით, რომ ამაზე ყოველთვის ესე პასუხობ, რთულია არ ნიშნავს, რომ არის შეუძლებელი და რთულია რაღაცა არ ნიშნავს, რომ არ უნდა გავაკეთოთ და არ უნდა ვეცადოთ. ცალსახად რამდენიმე დღეში ალბათ გახდება საჯარო მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ დაანონსებული ტენდერი, რომელიც გამოცხადდება და ამას ველოდებით და ჩვენ გვაქვს ყოველდღიური კომუნიკაცია მუნიციპალური განვითარების ფონდთან და ზუსტად ვიცით რა პროცესები მიმდინარეობს და როგორ მიმდინარეობს. ძალიან დეტალურად მიმდინარეობს აი ეს დეტალების შეჯერება და განხილვა, დაზუსტება ძალიან ბევრი ინფორმაციის, რამდენი მოსახლე ხო შემდეგ და ასე რომ ნამდვილად ეს არ არის ის პროექტი, რომელსაც შეიძლება რაიმე ტიპის საფრთხე დაემუქროს, იმიტომ რომ დაანონსებული იქნა ძალიან მაღალი ტრიბუნიდან არამხოლოდ მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელის მიერ, არამედ მინისტრმაც სხვადასხვა არამხოლოდ საქართველოში რამდენჯერმე გააჟღერა ამ პროექტის მნიშვნელობის შესახებ. ცალსახად ვფიქრობთ, რომ ქუთაისს მისცემს, ქუთაისის განვითარებას მისცემს ძალიან მნიშვნელოვან ბიძგს, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური პროექტი არის, რომლის ღირებულებაც რამდენიმე ათეული მილიონი ლარი იქნება და რა თქმა უნდა ეს ერთ და ორ წელიწადში ვერ დასრულდება.
იმიტომ რომ პირველი ფაზა ეს იქნება პროექტირების ფაზა და მხოლოდ ამის შემდგომ დაიწყება უკვე უშუალოდ განხორციელება, ოღონდ როგორც კი პროექტირების ფაზა გამოცხადდება, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად პარალელურად ძალიან ბევრი მუშაობა დაიწყება უშუალოდ იქ მაცხოვრებლებთან, რომელსაც რამდენიმეჯერ უკვე შევხვდით კიდევაც, რომ დაწყებული ვარ. თავად როგორ არიან სკეპტიკურად უყურებენ, რთულად უყურებენ ამ პროექტს? ალბათ ცოტა სკეპტიკურად უყურებენ, იმიტომ რომ 85 წლის შემდეგ არის საუბარი ამ სახლების რეაბილიტაციაზე და ამაში ალბათ გასაკვირი არაფერი არ არის, განსაკუთრებით მათი მხრიდან, როდესაც ისინი ყოველდღე ხედავენ როგორ ზიანდება მათი საცხოვრებელი სახლები, რომელიც ამ ქალაქის უნიკალური არქიტექტურის ნაწილია, რომ ეს გასაკვირი ნამდვილად არ არის მათი მხრიდან, თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგად იქნება და ძალიან მალე ეს ყველაფერი ოფიციალურადაც, ოფიციალურად ეს უკვე ნათქვამია, უბრალოდ ტენდერი გამოცხადდება ძალიან მალე ამას. რამდენიმე დღეში როგორც ჩვენს გვაქვს ინფორმაცია, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ჩვენ რამდენი ქაბოტრინი ნოთვალთვაძე ქუთაისის ვიცე-მერი კალთად გადაცემის პირველი ბლოგის სტუმარი, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შევხვდებით. ჩვენს ეთერში ბრუნდები და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები არიან ქუთაისის საკრებულოს დეპუტატები ალეკო ახალაძე უმრავლესობიდან და მერაბ მეშველიანი ევროპული საქართველოს. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. თუმცა მანამ სანამ სტუდიის სტუმრებთან დავიწყებთ საუბარს, მოსახლეობის გამოკითხვა. რას ფიქრობს მოსახლეობის ერთი ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში გამოკითხა? რა გააკეთა ხელისუფლებამ, რამდენად სწორად დაინახა თქვენი პრობლემები და რამდენად იზრუნა მათი მოგვარებისთვის? ინტერაქტიულ შედეგებს რაც შეეხება გადაცემის მეორე ბლოკის დასაწყისში, ზრუნავს თუ არა ხელისუფლება ხალხზე? მაყურებლის 56% თვლის, რომ ხელისუფლება ხალხისთვის ზრუნავს, 84%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. ახლა როგორც უკვე გითხარით, მოსახლეობის ნაწილის გამოკითხვა ეთერში. კი, ჩემი აზრით კეთდება ნამდვილად. ხალხს უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს, იმიტომ რომ ბევრი ყავს აი ასეთი ადამიანი, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ კადრში. ესენი არ უნდა იყოს. ძალიან ცოტას. აი რა უნდა გაკეთოს? ჩვენს ადგილზე უნდა წარმოიდგინა თავიანთი თავი და მე ვნახოთ რასაც გააკეთებ. კაი ხელისუფლება ადგილობრივი და მოგწონს. მე პირადად მომწონს და ახლა. დაიც აკეთებს კი რაღაცებს, მაგრამ სადესე არ არის. აკეთებს პარამეტრი ალბათ საჭირო. გაცილებით ნაკლებს აკეთებს თავის შეფერებებთან შედარებით. დემოგრაფიული პრობლემაა პირველი. გარბის ყოველი მეორე წასულია და დანარჩენი გაქცევას აპირებს. ამიტომ საჭიროა აქ რაღაც სამუშაო ადგილები იყოს, რაღაც ელემენტარული, თუნდაც 400-500 დარი მეიტანოს სახლში, რომ იქნება აღარცავს აღარ გაიქცეს, მაგრამ ჯერ ის რაც პრობლემაა და მე დამატებული რომ ვინც არის აქ, იგიც გარბის. ყავს ერთო? კითხო ასეთი, ყავს ერთო ხელისუფლება? ანუ თვით რომ არ ყავს. კარგი. გორდია დასკერი რა. მაგრამ არ ცელია ფაგონს ეკეთეს. ასეთი იყო მოსახლეობის ნაწილის მოსაზრება. ბოლოს ჩვენ მივეცით კადრები, სადაც მოსახლეობა რამდენიმე გამოკითხული უარს ამბობს პასუხი გასცეს კითხვას. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში გახშირდა მოქალაქეების რაოდენობა, რომლებიც უარს აცხადებენ ხელისუფლების ქმედებების შეფასების გაგნით. იკავებენ თავს, მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს. ალბათ ჩვენი გადაცემის სტუმრები ახლა უფრო დეტალურად შეეცდებიან გასცენ პასუხი თქვენს კითხვებს. ბატონო მერაბ, თქვენ როგორ თვლით? აი ერთ-ერთმა გამოკითხულმა აღნიშნა, რომ საერთოდ არ აყავს ხელისუფლება ქვეყანას. მე მაინტერესებს, რას ნიშნავს პროტესტი ერთგვარად? კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა მოსახლეობის ხალხის რაოდენობა, ვინც უარს ამბობს ხელისუფლებასთან დაკავშირებით, რაიმე კომენტარი გააკეთეს. თქვენთვის რა სიმანიშნებელია ეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა. ეს იყო ნაწილი, გაცილებით მეტი მათქო უარი. დიახ, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ქვეყანაში სახალხო სიტუაცია არ არის და რიგი პრობლემებია, რომელსაც ყველა ვარიანტში ჭირდება უფრო ქმედითი მოქმედებები და უფრო ქმედითი ღონისძიებები, იმიტომ რომ ალბათ არ დარჩა არც ერთი სფერო, სადაც კი უამრავი შეკითხვები არ არსებობს. რა ეს ყველა სატელევიზიო გადაცემითაც კი, რაი თქვენ რომელიც კი ნახეთ, ან რომელიც კი რეგიონალური ან რესპუბლიკური მასმედიაც არ უნდა ჩავდოთ, ან სადაც დამატებით ინფორმაციებს ხებულობთ, ყოველთვის შექმნილი არის ისეთ ფონი, რომ მოსახლეობაში ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა არის და ამის ნათელი გამოხატულება ყოველთვის არის
ის ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც შეიძლება თვითონ ჩვენთანაც დაკავშირებული, შეიძლება დაკავშირებული მეზობელთან, ახლობელთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც ქალაქში მოძრაობენ, იმიტომ რომ ზოგადად ქვეყანაში რაღაც ისეთია შესაძლებელი, რომელიც მოსახლეობაში პროტესტი ვთქვათ მოსახლეობისგან. ალბათ გარკვეული პროტესტიცაა, როდესაც ის არავლენს თავის ხასიათს და არ საუბრობს ამ დამოკიდებულებას. საუბრეთ რა უნდათ მოუგაროთ ხელისუფლებამ. ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა, ეხლა მოქალაქემ რა თქმა უნდა თქვა დემოგრაფიულ პრობლემასთან დაკავშირებით, მაგრამ იმ ადამიანებსაც ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს მოსახლეობასთან და ვისაც ვთები, ყველაზე დიდი პრობლემა ამ წუთში არის დასაქმების პრობლემა და ამ დასაქმების პრობლემიდან გამომდინარე, ამ ძიმე ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ სხვა მნიშვნელოვანმა პრობლემებმა გადაიწია უკანა პლანზე. შეიძლება იყოს ქვეყნის ერთიანობა, შეიძლება იყოს პატრიოტული განწყობა და ასე შემდეგ, მაგრამ ეკონომიკური მდგომარეობა ძირითადად განსაზღვრავს უკვე ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებას, ყოველდღიურ საფიქრს და ოდესაც ის სამსახურს ვერ პოულობს ან გარკვეული პრობლემები გააჩნია, ამ შემთხვევაში ცხადია, რომ მისი პროტესტი უფრო მეტი არის და ამ პროტესტიდან გამომდინარე ის ყოველდღიურ ჩანაფიქრშია, რომ რა შეიძლება დაასაქმოს ოჯახში, სად დაასაქმოს, როგორ მიიტანოს ოჯახში ყოველდღიური არსებობისათვის პური შემოსავალი და ამიტომ ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, აი ეს პრობლემა ამ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, ამიტომ გამოსავალი და ხედვა ამ შემთხვევაში არის სწორი რეფორმები და სახელმწიფო რეფორმები. თუმცა სამწუხაროდ ქვეყნის ერთიანობა და ზოგადად ეს პატრიოტული განწყობა უკვე ეს წარეთ შეგვახსენეს, ასე რომ ვთქვა, ირაკლი ყვარაცხელია საქართველოს მოქალაქე, თვითგამოცხადებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა უშიშობის სამსახურებრივ კონსულტაციაში ცალდება ინფორმაცია, ყავდათ მათ დაკავებული და დაიღუპა, ამბობენ რომ თვითმკვლელობით, თუმცა რა თქმა უნდა ქართულ მხარეს აქვს საფუძვლიან ეჭვი, რომ ეს კონფლიქტის გადმოეცა და ალბათ ექსპერტიზა უკვე დამატებით არის და დამატებით ითქმება, შესაძლოა იყოს ერთხელ მკვლელობა სამძიმარი კიდევ ერთხელ. გარდა მე არ ვთვლი რომ ეს ერთი ოჯახის სამძიმარია, მე ვთვლი რომ ეს არის ზოგადად ქვეყნის სამძიმარი, ძალიან ცუდი და უკვე მე რამდენი ფაქტი სამწუხაროდ არ გაამართლა რუსეთთან ეგრეთ წოდებული ლოიალურმა პოლიტიკამ. კარგით, ბატონო ლიკო, თქვენ როგორ თვლით, აი მოსახლეობის ნაწილი, რომელმაც დღეს თავი შეიკავა, პასუხი გაეცა, თქვა რა უნდათ თვითმართველობისგან ან ხელისუფლებისგან რა პრობლემის მოგვარება, თქვენ როგორ თვლით, რა არის ეს ერთგვარად პროტესტი თუ თქვა სხვა? პირველ რიგში მოგესალმებით. Ну, хочу я раз მოვისმინეთ ის გარდა იმისა, რაც პირველ რიგში დაიწყეთ სათქმელი, ვთქვათ, რომ ზოგმა ესეთი დემონსტრაციულად თქვა არის კი ხელისუფლება, ამის გარდა სხვა პასუხებიც იყო, მაგრამ დავიწყოთ ამ პასუხით, დავიწყოთ ამ პასუხით. მაგრამ ეს თვითმართველობის საქმიანობაც დადებითად შეაფასა 2-3 გამოკითხვა. ბატონი, მე რა მისაუბრობდა ეხა, რომ აი ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი შეკითხვები გაჩნდა. მე დავიწყებ აი ამითი, რომ დიახ გაჩნდა ძალიან ბევრი შეკითხვები და გარემო შეიქმნა ისეთი აი ამ ხელისუფლების პირობებში, როდესაც შეკითხებს თამამაცობს ხალხი. დემოკრატია. აი იმ პერიოდში, როცა ბატონი მერაბი იყო ჩართული იმ 9 წლის პერიოდში, შეკითხვები საერთოდ არ არსებობდა. შეკითხვები იყო ოჯახებში, გულთან, ოჯახებშიც ეშინოდათ, ალბათ იყო გულში ქონდათ შეკითხვები, ტვინში ქონდათ შეკითხვები, მაგრამ ეხლა გაჩნდა შეკითხვები და ეს არის ძალიან კარგი პროცესი, სადაც თამამად ხალხის ამ შეკითხვებს არ ერიდებათ, მიუთითებენ ადგილობრივ ხელისუფლებასაც, ასე რომ პროცესი ძალიან კარგად მიმდინარეობს. ამას ხვდება არა მარტო მოსახლეობა, არამედ ამას ხვდება იგივე, ვთქვათ, აი ნაციონალურ მოძრაობაში, ვთქვათ, ევროპულ საქართველოს მოძრაობაშიც, მათი მიმდევრებიც, რომ უფრო თავისუფლად არის, თუ თქვა. და რა შეიძლება ახლა აქ მიგრაციის საკითხთან იყო დაკავშირებული, აი დემოგრაფიული. ბატონო ლიკო, რა პროცესები, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ, დემოკრატია და ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, ზოგადად მისაც ვაპირებდი ამ თემასთან დაკავშირებით, თქვენი კომენტარი მომისმინა და რაც ხდება გუნდში. გუნდის ნაწილებს რომ ქართულად ცნობას გულისხმობ, რა თქმა უნდა, რომ ეს დემოკრატიული პროცესები, თუმცა მეორე ნაწილი ცოტა განსხვავებულად აფასებს ისევ როგორც ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილიც, რომ იშლება, ოცნება ფაქტიურად დაკარგა უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობა და ფაქტიურად არის დაშლის პირზე, ასე ამბობს ოპოზიცია. კობან არჩევანშომა დატოვა რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნება და დარჩა დამოუკიდებელ დეპუტატად. თქვენ გააკეთეთ მასში გაცხადება, თქვენ ბრძანდებით მისი სამაჟორიტარო ბიუროს ხელმძღვანელი მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ განმარტოთ, თქვენ რჩებით ქართულ ოცნებაში. ზოგადად პროცესები, რომელიც ახლა გუნდში მიდის, რა არის ეს? იშლება ოცნება თუ ესეც დემოკრატია, თქვენ როგორ? თქვენ ახლა რამოდენიმე შეკითხვა დაასვით, მე თანმიმდევრულად ვიტყვი, პირველ რიგში ის, რომ თქვა საკონსტიტუციო უმრავლესობა დაკარგულია, ეს მისასალმებელიც არის დემოკრატიულობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად აი იმ პერიოდმა ისევ, რომელსაც არ ვახსენებ უკვე,
ეს ძალიან კარგია. მაგრამ ეს პარლამენტის საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი წაგვართვა. აი ამ საკონსტიტუციო უმრავლესობა თუ სუდ მხარეს ვითვით ეს ის თქვა. კი ბატონო, თუ არ მასრით, აღარ გამოვა. არა, ამ შეკითხვასაც მოყვა. ამასაც უპასუხებ. რა შეეხება ხა გუნდის დაშლას? გუნდის დაშლა არ ნიშნავს იმას, თუ რამოდენიმე კაცი თქვა გავა, ეს არის გარკვეული განახლება, გუნდისთვის გამტკიცებაც შეიძლება, ან თქვა იქ მოწინააღმდეგე თქვათ რაღაც გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით თქვათ ჭიდილი, ამ ჭიდილში იბადება ზუსტად თქვათ უფრო მეტი ჭეშმარიტება და ეს არის დემოკრატია, რომელიც რა არის, ჩვენ იმდენად მიუჩვეველი ვართ ესეთ ფორმებს ურთიერთობისას, რომ ფაქტობრივად ეს ძალიან გვიკვირს. ძალიან გვიკვირს და ფაქტობრივად წარმოუდგენლად მოაჩინე. თქვენი მომავალი ესე მომდენო შეკითხვა იყო ბატონკობა ნარჩემაშთან დაკავშირებით. დიახ, ბატონმა კობამ დატოვა უმრავლესობა, მაგრამ ის ნუ ეს ოცნების წევრი არ იყო, ისე როგორც ახლა მე ოცნების წევრი არ ვარ, მაგრამ იყო თავიდან ბოლომდე მხარდამჭერი და მეც თავიდან ბოლომდე მხარდაჭერი ვარ ქართული ოცნების, ასე რომ მისი წასვლა ვთქვათ უმრავლესობიდან დღესასწაულში არ აყენებს იმას ვთქვათ, რომ მისი ბიუროს ხელმძღვანელი წავიდეს ვთქვათ თანამდებობიდან, თუმცა თუ ჩემს წინაშე ვთქვათ მისგან ან ვთქვათ შექმნილი სიტუაციიდან ვთქვათ დადგება ამის აუცილებლობა, მე აუცილებლად აი შესაძლებელია არჩევანი გავაკეთო იმას, რომ ბიურო დავტოვო და არ დავტოვებ უმრავლესობას, იმიტომ რომ აი ახლა ჩვენს წინ აქ ქალბატონ ნინო საუბრობდა და ალბათ მოსახლეობა კარგად დაინახავდა, რომ გუნდი, რომელიც დღეს ქუთაისს თავკაცობს და იგივე საკრებულოს უმრავლესობაც არის საქმეზე ორიენტირებული ხალხია, შეიძლება ძალიან ბევრი საქმე ვერ არის დანახული ისე როგორც საჭირო, ამას გარკვეული დრო ჭირდება, მაგრამ მე არავითარი პრეტენზია უმრავლესობის მისამართ არ გამაჩნია, ასე რომ ფაქტობრივად ჩები იქ სადაც ავარ და მე მგონია არც ის საკითხი არ დადგება, რომ ბიუროს ხელმძღვანელობა დავტოვო თუ არა, იმიტომ რომ ბატონი კობა თვითონ ისეთი პიროვნებაა, რომელიც მისი პოლიტიკური ერთგულება ეს კიდევ როდიდან არის ცნობილი და ფაქტობრივად ეს თელმა საქართველომ იცის ეს ერთი და მე მეორე ბატონი კობა გადავიდა ოპონირების რეჟიმში და ეს მე მგონია პირიქით წაადგება ქართული პარლამენტარიზმის შემდგომ ფორმირებასა და გამტკიცებას. რა თქმა უნდა, ჯანსაღი პროცესები და ოპონირების რეჟიმი ზოგადად არის მისაშენებელი. რაც შეეხება პარლამენტის კითხვას, დიახ, ეს. ხო, პარლამენტთან დაკავშირებით, ეხლა სიმართლე რომ მოდი შევხედოთ სიმართლეს თვალებში რა. ის რომ თქვა პარლამენტი ქუთაისში ფუნქციონირებდა, ამან ქუთაისს ძალიან დიდი რაიმე ხელშესახები თქვა ისეთი, რომ აი ეს ამ თითქოს პარლამენტის გადასვლა ქუთაისიდან ეს იყო რაღაც ცის ჩამოქცევა, ესე არაფერი არ დაატყო ქუთაის ისეთი ძალიან დიდი, რომელიც თქვათ აი გვათქმევინებდა იმას, რომ აი მის გარეშე ქუთაისი კარგავს ფუნქციას. მე საპირწონედ გეტყვით ახლა უკვე ბეტონის ქარხანა გაკეთდა, უკვე პირველი აი ბალიშები კეთება, ბეტონის ბალიშები კეთება, გამალებული საპარლამენტო დედაქალაქის ალტერნატივა და საპირწონე რამდენად ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან გეუბნებით, უკვე ამოდის აი ბალიშები კეთება, ბეტონის ბალიშები და საპირწონე თუ იქნება საუნივერსიტეტო ქალაქი, მე მგონია ეს გაცილებით მეტი მომგებიანი არის თქვათ ქალაქისთვის, ვიდრე ის რომ არ ქცოდა პოლიტიკა პოლიტიკურად, პოლიტიკურ თვალსაზრისით. მე მაგალითად თავშივე არ ვიღავი მომხრე იმისი, რომ თქვათ თბილისიდან თავი დროზე დავით აღმაშენებელმა იმიტომ გადაიტანა დედაქალაქი თბილისში, რომ ეს გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით ესე იყო საჭირო და მე მგონია იგივე ნაციონალურმა მოძრაობამ თავი დროზე ბატონი მიშას ხელმძღვანელობით შეიძლება ძალიან არა მომგებიანი გათვლა იყო საქართველოს მოსახლეობისათვის და ეს შეიძლება ასხამდა წისქვილს ზუსტად იმ ხალხის წისქვილზე, რომელსაც მოიაზრებოდა და თანამოაზრეები ყავს ბატონ სააკაშვილს, რომ ზუსტად ქუთაისში გადმოტანილიყო და დაცილებულიყო. ეს შეიძლება ერთადერთს ამდა მე რაღაც. კი ბატონო, თუმცა ეს აი ამ თემასთან დაკავშირებით მე ცვაძლებ თავისუფლებას. ყოველთვის ყველა ადამიანს აქვს თავისი საკუთრების გამოხატვის საშუალება და უფლება. ერთხელ ამეორდები და მე ყოველთვის ამას ვიტყვი და ყველა ადამიანს აქვს თავის პოზიცია და აფიქსიროს და ჩვენ თუმცა სოლიდარულები შეიძლება ვიყოთ, ანუ ვიყოთ გარკვეული აზრების მიმართ, ეხა ბატონი არ იყოს და ჩემი პოზიცია აშკარად განსხვავდება.
თქვენ ახლა უფრო მომგებიანი პოლიცია და თქვენ თუ მაგას უთქვით უფრო კარგია მოსახლეობაზე რომ იმოქმედოთ, მაგრამ მე ვამბობ უფრო რეალურს, რომელსაც ალბათ ხვალდაზე დაადასტურებს. ამიტომ პარლამენტის წევა მე ვთვლი რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ქუთაისის. აი რა გაკეთე ქუთაისის. არა მარტო ქუთაისის. სასიცოცხლო მნიშვნელობის რა მომენტი გამოიწვია. ქუთაისის შორის იმ პერიოდში ვიცემერი ვიყავი და მე ფაქტიურად პირველი საფეხურები თუ დაიწყო პარლამენტის მშენებლობისა. მე მას ჩართული ვიყავი ამ სამუშაოებში და არასდროს არ მითხავს და გეტყვით რომ დაახლოებით 120 მეტროზეც კი ჩავიდა ფუნდამენტი ამ პარლამენტისა, ამიტომ ყველა მეტრის, ყველა 120 მიწიდან ამოღებული 120 მეტრის ქვის შენაშის ქვებიც კი მაქვს შენახული, რომელიც ქვის კაცლებით ძიმე ყოფილა. კი, რომელიც მე შენახული მაქვს მაშინ. მე შესაბამის პროექტის შემსრულებელს თხოვე რომ ეს ყოველ 20 მეტროში, ყოველ 50 მეტროში ამოდიოდეს ეს ქვები, ეს შენახული მაქვს ნიშნად იმისა თუ რაოდენ დიდი და ისტორიული მნიშვნელობის საქმე იყო. მაბადეა ცოტა ვულგარული გადახრა, მაგრამ აი ეს ქვა მინ შეენახა, რომელთაც კი პატარა ბავშვი გარდაიცვალა და ოჯახი დაიქცა. და აქ მე წმინდა ნიკოლოზის დღეს, არა ეს დაახლოებული მომენტია რა, მაშინ უბრალოდ თემა იყო რა უნდა მოყოლოდა ამ პარლამენტის ქუთაისში ყოფნას, იმიტომ რომ ჯერ ის რომ პოლიტიკურად ცენტრი ხდებოდა ქუთაისში და მეორე მე ვარ მომსწრე. თავად იმოლაპარაკებებისა. ეს არის კონკრეტო ქუთაისზე გაწილი პროცესი. იმოლაპარაკებებისა, რომელიც ქუთაისის სინამდვილეში უნდა განხორციელებულიყო. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ბიზნეს ინტერესები, რომელიც ქუთაისის სინამდვილეში უნდა განხორციელებულიყო. მე ვიცი რამოდენიმე სასტუმროს თემა. მე ვიცი რა ფიქრობდნენ საერთო ორგანიზაციები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომლებიც პარლამენტთან დაკავშირებით მუშაობდნენ, რომ მათი წარმომადგენლობითი ორგანოები ყოფილიყო. ასე მე ვიცი განწყობა ტელევიზიებისა, მათმატიკის დაიწყეს თავისი სტუდიების შექმნა, მაგრამ ერთი რამ რაც შეიძლება იყოს, აქ არ იყო განსაზღვრული მხოლოდ ის, რომ მარტო საპარლამენტო ცხოვრება უნდა ყოფილიყო, მას უნდა გამოყოლოდა აღმასრულებელი ფუნქცია მოვალეობების რიგი სამსახურებისა და მართლაც წამოვიდა. მაგრამ ეს პროცესი ეხა 2012 წელს გადმოვიდა თბილისიდან ორგანიზაციები, სადაც თბილისიდან ჩამოიყვანეს თანამშრომლები და ფუნქციები ვერ საქმდებოდნენ. 2012 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში წავიდა ეს საუბარი, რომ პარლამენტი უნდა წასულიყო თბილისში, ცხადია და ამის გენ მიდიოდა გარკვეული სამუშაოები, ცხადია არავინ ბიზნესის წარმომადგენელი ან საქმიანი ადამიანი მას საერთო ორგანიზაცია რა შეიძლება დაინტერესებული იყოს ქუთაისში განვითარებით, იმიტომ რომ ნებისმიერი ბიზნესის თვალით რომ შეხედოთ, ახლა პატონიალი იყო ბიზნესში განვითარებული ადამიანია და იცის მან რომ გარკვეული დივიდენდი ოცდა დებ იქ სადაც შედარებით მოგებიანი გარემო შეიძლება შეიქმნას. მაშინ როდესაც გარემო უკვე აღარ იქნება ცხადია, ამ შემთხვევაში ხდება გარკვეული წილ ინტერესის სხვა მიმართულების ასვლა. ამიტომ ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ ყოველთვის, არა შეიძლება იყოს ქუთაისის შემსრულებელი, მაგრამ მე პირველად გონია რომ მე მგონია რომ ისეთი მნიშვნელოვანი ნიშა როგორი შეიძლება ყოფილიყო. ხო, როგორი შეიძლება ყოფილიყო პოლიტიკური ცენტრი ამ შემთხვევაში, არ მგონია რომ საპირწონედ არსებობდეს რაიმე სხვა ნიშა. რეალური რამდენად არის თქვა ტექნოლოგიური უნივერსიტეტებში აქვს ძალიან ბევრი კითხვის შარი ჯერ კიდევ. ერთი რამე ხა მაგალითად უფრო მეტიც უფრო იქ მე ვიცი რომ სამუშაოები დაიწყო, მე რაც ვიცი საინფორმაციო საშუალებით ჩემი თვალით ეს. მარტო შენობაც არ არის უნივერსიტეტი. ხოლო რაც შეიძლება და ანჩე ცენტრებს ალბათ ეს ხვალინდელი დღე გვიჩვენებს, მაგრამ საპირწონეთ მე მგონია რომ ისეთ მნიშვნელოვან თემს როგორც საპარლამენტო ქალაქი იყო, მგონია რომ ვერ გამოდგება. თუმცა არ იქნება ცუდი, რომ იქ იყოს საგანმანათლებლო ცენტრი, მაგრამ საპირწონეთ თვლი რომ პარლამენტის ვერ. ეხლა ძალიან მომგებიანი თემა არის იმათვის, ვინც ისე ისაუბრებს, როგორც ბატონმა მერაბმა აღნიშნა ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა ითქვას რეალურად. თქვენ ოპოზიციაში ყოთ ბატონო ალეკო, თქვენ როგორ აი მასში როგორ იტყოდით? არა, ჩემი ოპოზიციური აზრით ჩემი ბუნება მე ამ საკითხს, არ დავიწყებდი სპეკულირებას და რატო? ჯერ ერთი ის რომ აი ესე იქნებოდა, ისე იქნებოდა, ეს არის ყველაფერი თითქოს მოლოდინი, არსებობდა მოლოდინი, მაგრამ მე დამერწმუნეთ რომ ეს იყო სუფთად რაღაც გარკვეული გარიგების, ამას კიდე ხვალდაზე ალბათ ქართული პოლიტიკურ სივრცეში ამაზე ბევრჯერ გაჟღერდება. ეს იყო იმდროინდელ ხელისუფლებას შორის, ხელისუფლებასა და სხვა დაინტერესებულ ჯგუფებს შორის გარიგება ის, რომ ქუთაისში წამოსულიყო და უფრო სწორად თბილის მოცილებოდა საპარლამენტო მართველობა და აქ არავითარი რაიმე დამერწმუნეთ რა, სამსახურებიც კი რომელიც ჩამოვიდა ქუთაისში, ყველას გამოყვა დამლაგებელი, რომ დამლაგებელია ისიც წამოყვა თბილისიდან და შემდეგ წაყვა ისევლე იმათ. ნუ რამოდენიმე მიიღეს აქ პარლამენტის შენობაში, თორე იგივე თქვა სემეკი იყო და სხვები და სხვები, ყველა თანამშრომლები თბილისიდან იყვნენ, ვერ შეელიან მათ ხელფასებს, ერთჩინათ აქ არა სამსახური, არა აქ არა პოლიტიკური რაიმე გააქტიურება არ ყოფილა. აი ბიზნესის რაიმე გააქტიურება ვერ მახსენა ბიზნესი თქვა, ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ხო და აი რამოდენიმე რა შეიძლება თქვა, რომ ვინ გააკეთა განაცხადა,
ვინ დაიწყო, თქვა. დაიწყო ვინმე? ძალიან მალე უკვე მოხდა 2012 წლიდანვე დაიწყო. უბრალოდ მე არ მინდა ხო თქვენ ოპოზიციაში შეგიდგეთ, მით უფრო როცა მერაბიზის სტუდიაში, მაგრამ რადგან თქვენ ახსენეთ ეს ბატონი იყო შეხოთაშურის ბატონი კობას პოზიციას მეზობლობაში ანალოგიური იყო, ის ემხრებოდა რომ ქუთაისში პარლამენტი დასაგებია. ქუთაისში პოზიციები და ქუთაისში თუ დარჩებოდა პარლამენტი, რა თქმა უნდა, მე მაგალითად დარწმუნებული ამ ხელისუფლების ხელში უფრო მეტ სარგებელს ნახავდა ქუთაისში პარლამენტის დარჩენით მოსახლეობა, ვიდრე იმ ხელისუფლების ხელში. მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ კიდევ ამბობ, მე ეს არ უნდა იყოს რაღაც აი ისეთი დიდი გრანდიოზული პრობლემის და ამის წარმოსახვის საფუძველი, რომ თითქოს ამითი დაიქცა ყველაფერი. მე კიდევ ამბობ, რა ეს არ იყო ყველაზე უმთავრესი. მე მაგალითად მიმაჩნია კაცილებით მეტად საუნივერსიტეტო კი ბატონო, საუნივერსიტეტო ხალხი კარგი იქნებოდა თუ თქვა ესე, მაგრამ განვითარება მაინც ისეთი ვერ პოვა. კარგი, განვითარება მოდი ახლა ეს განვითარება ვერ პოვებდა, იმიტომ რომ არსებობდა შესაბამისი შესაბამისი ნაწილი და ამიტომ მედიაში ეგ თემა შეწყდა. სამწუხაროა, მე მგონია რომ ეგ თემა არ მინელდება და ამ იმ ისტორიულ მონაპოვარს მგონია რომ ჩვენ ქუთაისში დავიბრუნოთ. მე შინაგანად ამის ჯერა და მე შინაგანად შინაგანად ჯერა რომ მოვა ჟამი რომ როდესაც პარლამენტთან დაკავშირებით მე მაგალითად მე მიმაჩნია რომ ბატონი სააკაშვილი დაცინო და უბრალოდ პარლამენტის სიმას ხალხს იქ რო თქვენ აი დილიდან საღამომდე გაჩერებული ხართ, სულ თქო აღარ შეიძლებაოდა იმ შენობაში. ეს იყო აი როგორ გითხრათ ალბათ სადღაც დახუთუ სივცეში ადამიანების თავმოყრა, სადაც ძალიან ბევრი თავის ტკივილი დაავადდა. თუ თქვათ შესაძლებელი იყო რომ იქ ნორმალურად ემუშავა პარლამენტს, ჯერ ერთი ისე არ უნდა დაეწყო. პატარა ბავშვის და ოჯახის განადგურებით არ უნდა დაწყებულიყო და ისეთი მემორიალი არ უნდა განადგურებულიყო. შეიძლება ესეც თემა არის, ისეთი რომ აი ის მემორიალი იყო კომუნისტური, აი კიდე გეუბნებით. ძალიან ცუდა დაიწყეს და ცუდა დამთავრდა და შენობაც იყო ძალიან მიუღებელი. მერკანტილური დაწყობა არ შეიძლება, სუბიექტური დაწყობაც და არ შეიძლება, ინფრასტრუქტურა ამოგლიჯოთ და იმიტომ რომ იქ სულ არ შეიძლება და ძილმოვლენას რო არასწორი საქციელი. იმენა დიდი მოვლენა იყო, არ არის ეს სულ გაიგო დიდი მოვლენა. აქ ჩვენი მეგობრებიც, ჩვენი მასმედიის წარმოადგენელს ბევრი მუშაობდა და იქ გამართული სისტემა იყო, ამიტომ იმის ძიება რომ აი იმის ბრალია, იმის ბრალია, არა იმენა დიდი თემა იყო, ძალიან კარგია თუ დარჩებოდა მივესალმე, მაგრამ მე მაგაზე მეტ პრიორიტეტულად მიმაჩნია ქუთაისში საუნივერსიტეტო ქალაქი. აი გარდა ამისა საუნივერსიტეტო ქალაქისა ქუთაისში ბატონი ალუკამბობს რომ ძალიან კარგი ასე რომ ვთქვათ ვიცემერმაც ისა უბრალოდ სტარტია ქალაქში აღებული, ქალაქი ვითარდება. თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი შენიშვნა ამ კუთხით, თუმცა არის საკითხები სადაც ეთანხმებით. პირველში დავამატებ იმას, რომ გაბადონინო საინტერესო ვიცემერია, ბევრი ინიციატივა და აქტივობები აქვს და წადი ამას ამას დაახლოვდება და მე მიეკუთვნები იმ ადამიანთა კატეგორიას, თუ კი რა იმე პოზიტური დავინახე, რომ ეს არ აღნიშნო, ესე რა თქმა უნდა. მე ორი მაგიჯობდა ვიცემერობის, ეხა ეს ჩვენი ვიცემერები ჯობია თუ აი შუშანია რო იყო ვიცემერი. თქვით საჯაროდ. მე მაგას ვერ გეტყვი, ამას დრო გამოაჩენს, იმიტომ რომ ვიცემერი ვიყავი, სხვებიც იყო ვიცემერები და ამას დრო გამოაჩენს, ამას ამ წუთში ვერ იტყვი, ამას დრო გამოაჩენს. შენილებს ყარო ჩვენი მე. დიდი შეშენი არ უყვარს ბატონ ალეკოს, ამას ამბობთ. დავამთავრებ შეიძლება. დავამთავრებ თუ შეიძლება. უბრალოდ ეგ არა საუბარი. დავამთავრებ შეიძლება. ამ წუთში მე რაც მაქვს ქალაქში, მე ყველაზე დიდ პრობლემას ამ წუთში ასაც ხედავ და არის ის რომ უნდა მოხდეს გადაწყვეტილებების მიღება მეტი საჯაროობით. ჩვენ სულ საუბრობთ ამას რომ საზოგადოების ჩართულობით უნდა მოხდეს სხვა და სხვა მნიშვნელოვანი საჯარო საკითხების გადაწყვეტა, ყველა ის ინიციატივა რომელიც შეეხება ქალაქის კეთილდღეობას, მე მგონია რომ უფრო მეტი საჯაროობით უნდა მოხდეს. არის ყოველთვის მოიძებნება და არის კიდევაც ადამიანები სხვადასხვა მიმართულებებით, ვისაც შეიძლება ჩვენ დავეკითხოთ, ვკითხოთ, გამოვიკითხოთ მათი აზრი და შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილებები. მე კარგად მინიშნა მაგალითად ის, რომ ბულვართან დაკავშირებით გარკვეული ინიციატივები წავიდა და მანამ სანამ თქვა და დაიწყო ინტერნეტ გამოკითხვები, მაგრამ მე ქალაქის მერსაც უთხარი საგრებულოს ხდომაზე, რომ ეს არ არის საკმარისი. აუცილებლად ჭირდება ამ დოკუმენტს, ამ მნიშვნელოვან ფაქტს, რომელსაც ჩვენ ვეხებით ფაქტურად ქალაქის გულს. აუცილებლად ჭირდება საზოგადოებასთან შეხვედრების სპეციალური ჯგუფი. ჩვენი ვარიანტი რომელიც მოგვიყვება. მე მიმაჩნია, რომ როდესაც საჯარო შეხვედრები წავალ, როდესაც მეტი მექნება პასუხები შეკითხებზე, როდესაც შემეძლება ვიზუალურად უფრო მეტი გავიგო, უფრო მეტად ვნახავ, ასევე უფრო მეტად გამოცდილ ადამიანებს, როდესაც უფრო მეტი ეთქმით აი ინფრასტრუქტურ არქიტექტურულ თემებთან დაკავშირებით, შევეცდები, რომ ჩემი პოზიცია შექმნა. მაგრამ სანამ აქამდე მივარ, ამას ჭირდება განხილვები. მე ქალაქის მერი, მაგ ყოველ შემთხვევაში საგრაბლოს სხვას და უმრავლესობამ თქვა, რომ ისინი ამ მიიღებენ ამ შემოთავაზებას და აპირებენ, რომ ესეთი თემები, სხვა თემებიც ასევე უფრო მეტად საჯარო გახდეს და
საზოგადოება უფრო მეტი იცოდეს ყველა აი ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი საჯაროობა, რაც უფრო მეტი გახსნილობა, რაც უფრო მეც ვეკითხები ჩვენ საზოგადოებას, უფრო მეტად ვიხდით ჩვენს მოვალეობას, როგორც მოქალაქეების წინაშე, ასევე ჩვენს სამოქალაქო აქტივისტებით ხვდებით და ვააქტიურებთ საზოგადოებას და რაც უფრო მეტი არის ჩართულობა, უფრო ნაკლები იქნება პრეტენზიები ყველა იმ შესაძლო პროექტების განხორციელებს, რომ აღმოსულ პროექტთან დაკავშირებს, რომელიც შეიძლება წარმოვიდეს. კი ბატონო, აი თეთრიც მაგალითად ქონდა თავიდანვე კითხვის ნიშნები. ძალიან ბევრი თეთრიდან დაკავშირებს ჩვენ ამბობთ, რომ უნდა ყოფილიყო მეტი საჯაროობა, უფრო განხილვა, კონცეფცია. ხო, ნუ აი ხე ყველას თავის სუბიექტური აზრი აქვს და ვიღაცას მოწოს, ვიღაცას არ მოწოს, მაგრამ ჩემი ხედვა არის ის, რომ რაც უფრო მეტი გამჭვირვალობა იქნება, რაც უფრო მეტი განხილვები იქნება, უკეთესი არის ყველა. ეს ყოველთვის რისკებისგან ხონაც ხომ არ დაგვიცავს ბატონო, მე რაღაცა სამუშაოების შესრულებისგან ვიცავს. ყველაფრისგან ვიცავს, იმიტომ რომ ქალაქში არიან არქიტექტორები, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს, რომელსაც ხედვა აქვს, სხვაგვარი, რომელსაც შეუძლია გარკვეული რეკომენდაციები მოგცეს. უფრო მეტი ჩვენ შევძლოთ, რომ საზოგადოებებიდან წამოვიდეს ყველა ეს ინიციატივები, იქნებ ვის რა უნდა ანიშნებ თანამდებობის პირებს გამორჩათ. რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი, რაც მართლაც და შეიძლება. კი ბატონო, ამიტომ გამჭვირვალება ღიაობა არის ყველაზე დიდი. თქვენ როგორ თქვით, აი თქვა თუ მიგაჩერეთ, რომ რაიმე აღმასრულებელს გამორჩა, თქვა თქვენი უმრავლესობა საკრებულოსი თუ იყო რაიმე ისეთი თემა საკითხი, სადაც აღმასრულებელს არ დაეთახმა და თქვა თქონდათ თქვენი პოზიცია. თუ არის მისაღები თქვენ? ჩვენ საერთოდ ძალიან კონკურენტულ გარემოში გვაქვს ესეთი ჭიდილი, ასთა ჭიდილი და ნუ მაგაში ყალიბდება ზუსტად რაღაც საკითხების თქვა ფორმირება, მაგრამ მე ხლა იგივეს გავაგრძელებ, აი ალბათ მინოცაობრო და ბატონო მერამაც ისაუბრა. ფაქტიურად ძალიან ბევრი რაღაც არის დაწყებული და ძალიან ბევრი რაღაც ქუთაისში კეთდება. ეხლა ძალიან დაუნახავი უნდა იყოს ადამიანი, რომ აი ამას ყველაფერს ვერ უყურებდე, მაგრამ ყველაზე მეტი მთავარი რამე და იცით რომ თქვა, აი განსაკუთრებით და სხვათა შორის მე მასმედიის ძალიან ბევრ წარმომადგენელზე მწდება გული, რომ აი ამ კუთხით არ უყურებენ საკმას გაკეთებულ საკითხს და რა ამ შედელობაში. აი თუ გნებავთ, აი დღეს პირდაპირ ეთერში ამას ვამბობ. ძალიან ბევრი საკმეს, რასაც დღეს აკეთებს თქვა ქალაქის მერია, ხო? კეთება ისეთ საკმები, რომელიც მრავალგზის და თითქმის ყველა ხელისუფლების მიერ იყო მივიწყებული და საერთოდ გაუკეთებელი. ახლა ბატონი მერაბიც თავის დროზე იყო ხელისუფლებაში, ვიცემერი იყო და დანიშნებს, ახლა იქ არიან ნაციონალური მოძრაობის თქვა ისეთი პიროვნებები, რომლებიც თქვა მხოლოდ და მხოლოდ ანარქისტობენ და მეცარებს არაკეთებენ, მაგრამ მე აი მადგასაგუნათაც მინდა რომ თქვა. აი ახლა დაწყებული არის თქვა ერთ კონკრეტული ფაქტი. გუგუნავას ქუჩაზე არის სანიაღური გზების დაწყებული, აი ლიანდაგის გადასვლამდე მრავალი ხელისუფლების პერიოდში სულ იყო წყლით დატბორვა, თუ ვინმეს გაახსენდა იმის გაკეთება. აბსოლუტურად არავის. ეხლა ეს უკვე კეთდება. ოღასკურის მდინარე, ოღასკურის პრობლემები ყოველთვის იყო დღის წესრიგში. ამათ ხელისუფლების დროს მანამდეც არავის არ გახსენებია. მე დისკმამდე იცით რომ აი ამ ხელისუფლებამ და ამ გუნდმა მერიის ამ გუნდმა და საკრებულოს ამ გუნდმა თვითმიზნად დაისახა არა ის, რომ პოპულისტურად რაღაც გიფსოკარდონით გაეკე შეელამაზებინათ თქვა შენობები, არამედ გაეკეთებინათ ყველასგან დავიწყებული და მრავალგზის დავიწყებული თემები, რომელიც შეიძლება პოპულარობის თვალსაზრისით წამგებიანი ყოფილიყო და ერთგვარად ყველაზე შავი სამუშაოს კეთება უწევს აი ამ გუნდს. ეს არ არის დასანახი? აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ და რამდენი ესეთი ობიექტებია, რამდენი ესეთი ობიექტებია, რომელიც კიდე გეუნებით ყველა შეეძლო გაეკეთებინა, მაგრამ არაწყობდათ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მომენტის გამო, იმიტომ რომ ის მართალია მოსახლეობას გამოადგებოდა, ისე როგორც ახლა გუგუნავას ქუჩაზე მე ვთქვი, ის მოსახლეობას გამოადგებოდა, მაგრამ არ გამოადგებოდა ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ რაღაც პოპულარობის თვალსაზრისით დიდქულებს არ შეძენდა. ამდენად მე კიდევ ამბობ. მოსახლეობის ინტერესის გათვალისწინება მე ვთვლი რომ ხელისუფლებას ყოველთვის თუნდაც ერთასაც თქვენ ბრძანებთ. ხო და რატო არაკეთებდნენ ადრე? აი იგივე თქვა, აი წამოვიდეთ. ბატონ მერაბსაც შევეკითხები. გუგუნავას ქუჩაზე ლიანდაგთან გადასასვლელი სანიაღური გზები. ძალიან მერაბი ქუჩაზე. სულ დაბორული, არა. მაგრამ რატო არაკეთებდნენ? მე არ მე დინარი როგორც ქურისი კალაპოტი რატო არ მოიქნა? არა. ესე იგი დინარი შავ სამუშაო აკეთებს ხო ეს გუნდი? დინარი როგორც ქურისება მართლაც არა. მანამდე ყო ინიციატივა, მაგრამ მანამდე სანამ 1000 სახხორზე ახვალ მას ჭირდება ცხრასაფეხურისავლა და ეს ცხრასაფეხურისავლა იყო რა. როდესაც ქალაქში არ არსებობდა გარეგანათების თემა, არ არსებობდა, როდესაც არ არსებობდა გზების თემა, რომელიც არ მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. მაგრამ როდესაც ამდენი ქუჩა არა თუ შეიძლება და არ მერის თქვა მინდა იცი მას შემდეგ რაც
2000 წლის მერე ვარ, ზოგადად ძირითადი აქტივები წევდა. 8-ში, 10-ში, 11-ში. ყველა ეს სამუშაოები მიდიოდა სწორედ აქეთ. ესე იგი, ეს ხო მრავალ ეს იყო მეათე ხარისხოვანი. აი, მეათე ხარისხოვანი კი არ იყო, სანამ სხვა მნიშვნელოვან პრობლემას არ მოაგვარებ. მანამდე მე მეთახლებით იმაში, რომ ამ გუნდმა დაიწყო ისეთი სამუშაოების შესრულება, რომელიც პოპულარობის თვალსაზრისით და პოპულარობის თვალსაზრისით არის შეიძლება მათთვის ნაკლებად მომგებიანი, მაგრამ ორიენტირებულია მოსახლეობაზე. ბატონო, რა როგორ ფიქრობ, ის ძალიან სიტუაცია დასახლებისად ეს საკითხები გასაგებია, მაგრამ მე რისკავი და იცით რომ ესე იგი ყველაზე აი თუნდაც ქუჩები აღიქოთ ახლა აი თბილისის ქუჩა რო გაკეთეთ კი ისეთი ქუჩა თუ გაკეთებულა ქუთაისის სინამდვილეში დღემდე კორ გაკეთებული ანუ მაგა დალეკო ამბობს რომ შეიძლება უფრო მეცალს გადავხედე რომ მე ქუჩა გაკეთე მე ყველა კომუნიკაციები მე ნახი არის და აი გადავშენე ყავაგაზე ყველა მისმინე აი მეკეთება ნიმეშილი როგორ გაკეთა ბარათაშვილი როგორ გაკეთა რუსთაველი არა ხოლმე დამინახოთ მოხვალ სანამ მოხვალ იმამდე რა ქვია თბილისის ქუჩამდე მანამდე გარეუბნებიდან უნდა მოხვიდე ცენტრამდე წარმოუდგენელი ქაოსი იყო გარეუბნებიდან დიასიფზე გააკეთე მე ყველა ავტოკარი დავაკეთე ეგრე ყველა მაჟორიტას მე რა სპეციალა მაჟორიტარი არა რამდენი ქუჩა დააგეთ ავტოკარხანაში ვერ დააგეთ, ფაქტიურად 90% დაგებული. შეხები გაკეთე. 90% დაგებული იყო, ამიტომ ამას მე შემძელი და ვაკეთებდი ამას ყველაფერს. მე მას არ ვკარქავ, რომ თბილისის ქუჩა გაკეთა. კარგია. თუ მოსახლეობა კმაყოფილია, არა მარტო მაგი ძალიან გაკეთა. ასაფერე ქუჩა გაკეთება გასწავლე. არა, საკონცერტო სივრცეს ამბობთ თქვენ ახლა გარეუბანში სულხანსაბას დასახლებაში. არა, ნამდვილად არა. პერიფერიაში გავიდა და გაკეთა. თუმცა აქაც იყო ხმაური, მახსოვს მე, ნაციონალური მოძრაობის წევრმა ფრაქციის თავმჯდომარემ გიგა შუშანიაძემ საუბრობ საკრებულოს ხტომაზევე გააპროტესტა, თუმცა მერაც ჰქონდა სხვა მიდგომაც, როცა გადაეცა ქიტაშოს და კულტურის პალატას ზოგადად უსასყიდლოდ. აი ბატონო, მერა ცითად აქ თემა იყო შემდეგი, რომ იდეა არის კარგი, მე კიდე ერთხელ ვადასტურებ, თუმცა ხელშეკრულების პირობებიც არის საკმაოდ ნორმალური, კარგი კარგი ინიციატივა არის. ამას კიდე ერთხელ ვადასტურებ და ეს დავადასტურე თქვენთანაც სტუდიობისას, ასევე დავახსნე საკრებულოს ხომ ასე, იმიტომ იდეა არის კარგი. კაც უფრო მეტი ესეთი აქტივობა განხორციელდება ქუთაისში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო და სხვათაშორის მე ვიცი საზოგადოების განწყობაც ვინ სტეფანეს კონცერტზე იყო ამ დადებითი განწყობა რაც იყო იგივე Facebook-ზე იგი სხვა ინტერესთა საშუალებები და ის მოლოდინი რაც არის. ამიტომ მე ვიგზნობ ამ პულს და მესმის რომ ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ ყველა ინფორმაც ჭირდება ამას მე არ ვიცი არ მინახია შენ დარკვევა. იყო ბატონი გუბერნატორი იყო, მერი იყო. და არა, ბატონო, მე ბატონო, დაისახა საკითხები, რომ გზების გაკეთება მოეწყობა კიდევაც. ბატონმა გუბერნატორმა დაანონსა, რომ ესეთ ღიასიფცები ჩვენს იმერეთს ხარეს და სხვაგანაც შეიძლება. ბატონო, ყველაზე მთავარი ნიშა არის სამართლებრივი სიტუაცია და არის მისი მდგრადობა და უსაფრთხოება. ეგა ყველაზე მთავარი დორი იდეას კიდე ერთხელ დასტურებ, რომ კარგი იდეა. კი ბატონო, ძალიან მოკეთე უნდა გიპასუხოთ. ბატონო, ალეკო მასმედიის წარმომადგენლებს რაც შეეხება, უბრალოდ მე ძალიან არის მოყვარს, რომ უსამართლოდ ის საყვედურები ჟურნალისტების მე საყვედური არ მითქვა, მე ყურაზების გამახვილება ვითხოვე უფრო მეტად. არა, დაგეთახმებით, იმიტომ რომ იგივე თქვენ რაც ახსენეთ, დღეს გუგუნავას ქუჩა გავიდა საინფორმაციო საშუალებაში. ჩვენთან როგორც ტელე ესე რადიო საინფორმაციო. ეს რო გავიდა, მე უბრალოდ ინფორმაცია გადაეცი. არ გადაეცითო მაგას კარგად. ძალიან ინტერესია. აი შეიძლება მიახოლოთ, რომ ძალიან დიდი აი მადლობა მერიას, რომ აი ესეთი მივიწყებული საკითხების წამოწევა დაიწყო, ეს თქვა. მადლობა და მადლობა საკრებულო. ეს მადლობა უნდა თქვას მოსახლეობამ და ორი ძალიან. მე აქვეებს მოსახლეობას მანდამაზე ხა იმას რომ ჩვენ მოისმინეთ ახლა ჩვენი გამოკითხულები, სადაც ორმათო სამა გამოკითხულმა თქვა რომ კარგად მოხდა. მე მგონია ვატყობ რაღაც ორი ერთება როპონენტების რეჟიმში და არა, მასმედიასთან არ ერთად. მასმედიასთან ყოველშე ერთად ვართ. კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის ისე ბუნებრივი თემა პოლიტიკოსის. და ეს არ არის შემეცნება, ეს ამიტომაც გიპასუხოთ ვერაფერს. რაც შეეხება მასმედიის წარმომადგენლებს, ამბობთ რომ დაგეთახმებით, კარგი, ორი კიდევ ისეთი მნიშვნელოვანი თემა. აუდიტის სამსახური, ბატონო, მე რა თქვენ აი ჩვენთან სტუმრობისას პრინციპში იმ დღეს როცა აუდიტის სამსახურმა დადო. მე ყოველთვის ვცდილობ, ბატონო, ეძა რომ ჩემი დამოკიდებულება, ჩემი დამოკიდებულება არასდროს არ არის, აი იდეა ფიქსი არ არის, რომ
არ დავარქვა, ყოველთვის ვცდილობ რომ დავარქვა ყოველას თავის სახელი. როცა რაღაც პოზიტიური ხდება ამ შემთხვევაში, მე ვცდილობ რომ პოზიტიურად შევხედო ამ საკითხს და იმ შემთხვევაში ვთქვა რომ ეს კარგი იდეა, მაგრამ საჭიროა ასე მოხდეს, ასე მოხდეს. რამოდენიმე ინიციატივასთან დაკავშირებით მე ჩემ პოზიციას ასე ვაფიქსირებ, იმიტომ რომ რაც პოზიტიურია უნდა ვთქვა ის რომ წლების განმავლობაში მაგალითად აუდიტის სამსახური არ არსებობდა ქალაქ ქუთაისში და წინა მერმა არ შექმნა აუდიტის სამსახური. ეს განყოფილება და აქცია, ანუ აქცია მის ხელმომკიდედ, მისი განყოფილება, რომელსაც არ ფაქტურა ფუნქცია მოვლოდა და აკარქვია, ეს არის კანონის დარღვევა არის და ეს არის კანონის არშესრულება, იმიტომ რომ მე როდესაც ვითხოვდი, მაგალითად როდესაც მოვედ საგრაფოში, ვითხოვდი მაინტერესებდა აუდიტის განყოფილების ანგარიშები. მე მაქვს ოფიციალური დოკუმენტი წერი, სადაც პირდაპირ წერია, რომ აუდიტის განყოფილება, ურღულიას აუდიტის განყოფილება, ინფორმაცია საერთოდ არ შეაგროვა. ანუ პირდაპირ წერა დებულებაში, რომ წლის ბოლოს ის ვალდებულია მერ წარუდგინოს ანგარიში გაწეული მუშაობა. ესეთი ანგარიში გაწეული მუშაობის შესახებ არ არსებობს. ამიტომ ის რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა და ძალიან ძიმედ დასწრება, ის რომ ამ შემთხვევაში ეხლა სწორი კანონის შესაბამის გადაწყვეტილება მიიღეს და ის რომ ამ აუდიტის სამსახური შეიქმნა, ეს კარგია, პოზიტიურია, კანონის აღსრულება. ეხლა საკითხი დგას, ასე ის თავის ფუნქციას შეძლებს თუ არა შეასრულოს. აი ამის მონიტორინგი უნდა განახორციელოთ ეხლა ჩვენ და აუდიტის ბოდიშკი დაინიშნა ესეც. დავამთავრე ბოდიშკი, აუდიტის სამსახურმა, აუდიტის სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა პირდაპირ ის შენიშნები, რომლებიც ამ შემთხვევაში დადო 2015-2016 წლების მერის მუშაობასთან დაკავშირებით, რომ აუდიტის განყოფილებას ქმედით უნარიანად ემოქმედა. შესაძლებელია მასზე დაკისრებული ფუნქცია, მე შემიძლია რამოდენიმე მნიშვნელოვანი კონკრეტული მაგალითი გითხრას, რომ ეს აუდიტის ამ სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში შესაძლო იყო ეს შენიშნები არ მოხვედრილიყო. და უფრო მეტიც, პირიქით აუდიტის დასკვნაში, სახელმწიფო დასკვნაში პირდაპირ აისახა იმის შესახებ, რომ აუდიტის სამსახური არ არსებობს, არ არის შექმნილი, ის არის ფარველობის ქვეშ და ის თავზე დაგისრებული მოვალეობა. ამიტომ კიდევ ერთხელ იმერეთში, იმიტომ ოპოზიციის მოვალეობა, ოპოზიციის მოვალეობა არის, რომ გამჭვირვალე გახადოს პროცესები, თუ მას კომპეტენცია აქვს და მის შესაბამის რეკომენდაციები, რომ ეს რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნას და აყენოს წინადადები და პლუსავას, თუ ხდება სამართლებრივი სწორი გადაწყვეტილების მიღება, ამ გადაწყვეტილებაში უნდა ვიყოთ სწორი. როცა გავახსენებ, აჭერებას ზუსტად დაკავშირებით, მოკლედ ზუსტად საინტერესო საფეხურები გავლო. მან თავისი აქტივობებით ბევრი რამ, ბევრიც გასაკვირი, ბევრიც აქტივობა, ბევრი ისეთი საქმიანობები ჩაიდინა, რამდენად დამოუკიდებელი იქნება. არ ვიცი, მე მას რამოდენიმე შეკითხვით უკვე მიმართე, რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს მისი პოზიცია, თუ რას ფიქრობს იგი აი ამ რამოდენიმე ინიციატივასთან დაკავშირებით და მე შევეძლები გავაკეთო დასკვნა, ის იქნება თუ არა დამოუკიდებელი მისი სამსახურებრივი პოლიციის შესრულების ზონა. აი ახლა ისეც მითხარით და მე უკვე ბოლოს ბატონო ალეკოს მოუსმინე. რა შეიძლება არქიტექტურის აიპს არქიტექტურის აიპს რა შეიძლება დიახ არქიტექტურის აიპს რა შეიძლება მე მინდა გითხრათ რომ როგორც მოტივად ითქვა ამის თავარი დანიშნულება არის ის რომ იყოს ერთი ფაზის პრინციპი, შესაძლებელი იყოს პროექტების დაკორექტირება, შესაძლებელი იყოს ახალი პროექტების შექმნა და კიდე ერთხელ ვამბობ რა თუ არქიტექტურის სამსახურში მაგალითად დაინიშნა ეხლა გამოტონ რუსიკო, მე ვიცი მის მენეჯერული ფუნქცია მოვალეობა როგორ ასრულებდა ის თავისე დაგისრებულ მოვალეობას, მე არ ვიცი ვინ დაინიშნება ეგ თანამშრომლები, ვინ იქნება არქიტექტორები, რა დონის იქნებიან, რა გამოცდილება ეკრებათ, რა პროექტებს დადებენ, ამიტომ არქიტექტურის სამსახური რა თქმა უნდა იქნება ჩვენი მონიტორინგის ქვეშ. კარგი, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა როგორც მოვრებენ, ამიტომ ბატონ ალეკოს დავასრულებთ ერთგვარად შევაჯამოთ ასე რომ ვთქვათ. თქვენ რა ეს პროგნოზი გაქვთ ბატონ ალეკოს ზოგადად? აი მერაბი გეთახმებათ ტიპში უმრავლესობას და აღმასრულებელს ორივე საკითხი რომელიც ახლა ჩვენ ბოლოს გამოვყავით, შიდა აუდიტის სამსახური და არქიტექტურის საიპი. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვა რამდენად წარმატებული იქნება იგივე და რამდენად შეძლებს ზია ჯავახია გიორგი ჭიღვარიას მისცე შენიშნები აუდიტის სამსახური? დავის დროზე შეთამურღულია შემთხვევაში, ძა როგორც ბატონი მერაბი ამბობს, რომ ყოფილიყო შენიშნები შიდა აუდიტისგან, არ ექნებოდა ძალიან ძიმე დასკვნა, რომელიც სახელმწიფო აუდიტმა დადო. თქვენ რა გათქვა და უნდა წინასწარ ვერითქვი მაგას როგორ რა იქნება, მაგრამ მე ერთი ვიცი რომ გუნდმა იფიქრა, გადაწყვეტილება მიიღო ესეთი, რომ თქვათ აი ამ კაცმა უხემძღვანელოს ამ სამსახურს და მე ყოველთვაში მინდა ერთადერთი რომ უსურო მას, რომ მასზე დაკისრებული ყველა მოვალეობა შეასრულებს ისე როგორც საჭიროა. კი ბატონო, აი ბოლოს გითმოთ დროს ბატონო ალეკო, რომ არ დაგწყვეტგული, რასაც თქვენს მოსახლეობას, იგივე თქვენს ამომრჩევალს, ქუთაისის მოსახლეობას, თქვენს რომ ინფორმაცია არ გადის დიდწილად, აი მიმართეთ დიახ. არა, პირველ რიგში მე მინდა მადლობა უთხრა იმაზე, რომ ფაქტ თუ მოსახლეობა ძალიან მახვილი ყურით მოუსმენდა
ძალიან ბევრი საკითხები, რომელიც ჩვენგან არის წამოწეული, ფაქტობრივად ყველაფერი მოწონს. მაგრამ მაინც ოპოზიციის ოპოზიციონერებს ძალიან ბევრი რამ მოწონს, მაგრამ ის რაც კანონი ჩარჩოებში აქცევს, ეს მოწონს. მაინც არის ოპოზიციონერის მანდიაში და რაც შეეხება ის. ანუ ისეთ მაგინდა რომ მე ოპოზიციაში არა ვარ, თუ რა. არა, არა, მე იმის მომენტზე რომ შეიძლება შენ რაღაც გარკვეული კეთილი მითი შური. დასაგ ოპოზიციაში შეიძლება კეთილი შუბლების ადრე მე ფიქრობდი თქვა რომ აი ეს კარგი ის მოვიდა და ჩვენ დროს არ იყო ესეთი რაღაც მუშაობა. მაგრამ მეორე არის რომ აი ესე იგი ძალიან კარგი არის ის რაც კეთდება უნდა დაინახოს ყველა. მე თქვი კიდევ ეს ძალიან მომგებიანი თემაა, მე თუ ვიტყვი და გადავიჭრი ვენებს იმაზე რომ არიქა ეს არის ყველაზე მეტი დიდი დანაშაული რატო გადავიდა ქუთაისთან პარლამენტი და ეს მე ვამბობ რეალურად. უფრო მეტი პრიორიტეტულ საკითხთა შორის ყველაზე მეტად პრიორიტეტულად მიმაჩნია ის და არა თქვა პარლამენტის დატოვება ქუთაისში და განსაკუთრებით ეხლა მე მას მედიას კიდე აღარ შევეხები, ესაც მომგებიანი თემაა ოპოზიციონერისათვის, მაგრამ ხო და მე მაინც გეტყვით, რომ ჩასაფრებული ჟურნალისტი მე არ მწამს მაგრამ აი მე ვიყავი ბატონო ლეკო დღეს ჩასაფრებული. არა, თქვენ ეხლა მე არ დაგიძრახავთ, იმიტომ რომ თქვენ მერაბთან გარკვეული ურთიერთობა გაკავშირებთ, იგივე პოლიტიკური მოღვაწეობიდან და პოლიტიკური და მასშტაბური საქმიანობიდან, ამდენად მე ამას ახლა მახვილი თვალი პოლიტიკოსი ამას ვიზუალურად და შეიძლება მოსახლეობა მას ვიზუალურად. ეს არის თქვენი ხრიდან ძალიან ცუდი, იმიტომ რომ უკვე ეს არის წოლა. არა, მე ბოლოს მომეცა სიტყვა, მაგრამ თუ გეუბნებით თქვენ გადახედეთ დროშუალეცად გადახედეთ ვისრა დაეთმო აი ამის გამოკლებით და ამაშიც ნახავთ ყველფინ უფრო მეტი ისაუბრა. მაგრამ მე კიდევ მინდა ერთი განსაკუთრებული. ანუ ბოლოს თქვენ სამი 4 წელი დამატებით. მერია საკრებულო ორიენტირებულია მხოლოდ და მხოლოდ საქმეების ისეთ გაკეთებისაც, რომელიც ორიენტირებული იქნება მოსახლეობის კეთილდღეობის ამაღლებისაც და კიდევ ამბობ, დღეს შეიძლება ძალიან ბევრი ესეთი ჩასაფრებული ხალხი რას არ წამებენ ქალაქის მერს და სხვებს, რომ თითქოს რაღაცა ესეთი შეეშალა, შეეშალა, გვარი არიცო და რაღაცა, ნუ რაღაც ფანტასტიკურ რაღაცებს, მაგრამ მოვა დრო სულ მალე და იტყვიან, რომ შეიძლება ჭიღვარიას და მისი გუნდის და ჩვენი მოწვევის, თქვათ, უმრავლესობის სახელი დარჩეს ქუთაის ცინობლეში, როგორ იცით, რომ ყველაზე მეტი შავი სამუშაოები გააკეთა ამ გუნდმა და ყველაზე მეტად მივიწყებული და არ გაკეთებული საქმეები კიდევ გააკეთა ამ გუნდმა. ასე რომ აი ამას თქვენ მოსახლეობა ამგუნდა სულ მალე იგი. თუ შეიძლება დავამთავრებ ერთ სიტყვას ვიტყვი. ხო, მე ბატონობის არ შედივარ ოპერაციაში, უბრალოდ მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ამ ქვეყნისთვის ყველაზე დიდი მონაპოვარი რაც არის, კიდევ ერთხელ ვამბობ და ეს უნდა დავაფასოთ და უნდა უმძლოთ რომ ეგას სიტყვის თავისუფლება. ასე რომ რომელიც რეაქცია რომელიც და ასე რომ ასმედიაში გაჟღერებული ესა თუ ის საკითხი შეიძლება არ მოგწოდეს. მე თვითონაც ვიყავი ხელისუფლებაში, ბევრი ისეთი შეკვეთილი პასკვილი ან შეკვეთილი სტატია ყო რაც მე გული დამწყვეტია, მაგრამ მაშინ როდესაც ვარ მე საჯარო სამსახურში, მე მაქვს ვალდებულება რომ ავიტანო და ვიყო მოთმენი ამას კანონის მოვალდებულებს და პლუსავს მე დავაფასო ის რომ მას მედიას აქვს გამოხაზოს ესე რომ როდესაც შენ არ ეთახმები სასამართლოში შეიძლება მას ედაო ბატონო მე შეიძლება მას ედაო სასამართლოში თუ მან შენი ღირსების და პატივის შელახვა მოახდინა, იმიტომ რომ მე კიდე ერთხელ ვამბობ სოციალისტურ თავისუფალის სიმცხე, იმიტომ რომ მასმედია ინტერნეტს საშუალებით ყველა პოზიცია, ყველა პოზიცია ჩვენებას საზოგადოება. კარგი, გისმენთ აბა და დავასრულოთ. ხო, აი იმ ხელისუფლების პერიოდში როგორ იყო ეს მაინტერესებს. მე გიპასუხებთ მაგაზე, იმ ხელისუფლების პერიოდში ძალიან ბევრი არის ევრონაცებიდან ქუთაისის საგრებულოში. ბატონო, როგორ? ექვსი ბირონები ევრონაცებიდან. არა, ჩვენ ევროპული საქართველო არა, ევრონაცები არა. მე იმიტომ არა რომ ბატონი მერაბი ხა აქ ჩემს გვერდის არის სტუდიაში. ბატონი მერაბი არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და გამორჩეული პიროვნება თქვათ იმათ შორის. მაგრამ კიდევ ამბობ, ძალიან კარგად იცით ბატონმა მერაბმა რომ მაშინ საერთოდ არ იყო და ის რაც ხა დაასრულა თვითონ რომ აი დემოკრატი ეს მიღწევა თქვენზე კარგად ვინის ბატონო მე და რა არის ჩვენი ხელისუფლების ჩვენი ხელისუფლების მონაპოვარი აი ამ ტონალობაში დაათვალე ძალიან დიდი შენდროსა და მასმედიის საშუალებები არსებობდა იგივე საშუალებები არსებობს ეხლა რაღაც კრიტიკული მაშინა არის ლეოდა ამის საშუალება კი ბატონო ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ძალიან სერიოზული ზეწოლა ყოველ შემთხვევაში ჩვენზე ამას ღიად ვამბობდა არა იმიტომ ეს არ მithქვამს პირველად ახლა ამ სტუდიაში ყოველ შემთხვევაში უბრალოდ ამ თემაზე არის საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობა იყო სერიოზული წინახის ქვეშ. ეს მე მესმის, მაგრამ თქვენ ახლა რაც საკეთებთ, ესეც ერთგვარად არის ირიბიზე წოლა ჟურნალისტზე, მით უფრო როცა თქვათ მე მიმყავს გადაცემა.
ჩემი პოლიტიკური გემოვნება, ჩემი პოლიტიკური გიპასხოთ ბატონო ლეკორადგან თქვენ დამოჭერეთ ახლა ეს საკითხი, ჩემი პოლიტიკური გემოვნება არის ჩემი პირადი საქმე, მე პირობას ვთქვი რომ სტუდიაში და მე არავინ უფლება მიგიტითოთ და უშვათ? არა, მითხრათ თქვენ რატო? ჩემი მოქალაქეობრივი პოზიცია, რომელსაც რომელ არჩევნებზე რომელ ნომერში მომხაზავ, ჩემი პირადი გადასაწყვეტია. შემოხაზვაში. ეს არის პოლიტიკური გემოვნება თქვენ რასაც ამბობთ. არა, შემოხაზვა არა, მე ვთქვი აქ საუბარში, რომ თვითონ უნისონში იყავით თქვენ და ბატონო მე. არა, არა, ერთადერთი მასმედიის თემაში შეიძლება ვიყავით უნისონში ყოველ შემთხვევაში სხვაგან მე პოზიცია. ადამიანი, ხო, შესაძლოა ადამიანი ფიქსირებია. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ თქვენ დრო არ დაკლებთ. შეგიძლიათ შინა. არა, ერთი, არა, ბატონო ალიკო, კითხვა უნდა დაისვას. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვეკითხები თქვენ რატო ცდილობთ რომ გამოვიდან წუთში ოპოზიციის პოზიციაზე, მაშინ მით უფრო ამასაც ახლა ვიტყვიღიათ. ძალიან ბევრი რასაც ადგილობრივი თვითმმართველობა ახლა აკეთებს, ბევრი რამე მომწონს და ამაზე ღიად საუბრობ. ძალიან კარგი. უბრალოდ ვეცდები რატომ მაინც ვარ ოპოზიცია, კი ბატონო. არა, მე ოპოზიცია არ ვარ. თავისუფლება და პატივს ცემ ამას. მე თვითონ ადამიანურად ჩავთვალე თქვენი, ბატონო, მე რაც დამოკიდებულება და მაინც ერთპარტიული რაღაც ის იყო ხარდაჭერა ეს. კი ბატონო, პარტიას მუჭერ ხარს ამასაც ღიად მომობ, თუმცა ეს არ გადმოდის ჩემს ეთერში, უბრალოდ თქვი რადგან ახლა მოითხოვეთ ამის დაზუსტება, გიპასუხეთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ვიყავით ჩვენთან ერთად. ინტერაქტივის შედეგები ნახოთ გადაცემის ბოლოს. ზრუნავს თუ არა ხელისუფლება ხალხზე? მაყურებლის 72%-მა ჩათვალა რომ ხელისუფლება ხალხზე ზრუნავს, 28%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. საუბრობა ცოტა წაწია ეს პროგრამაზე. არა ბატონო ალიკო, აქაც ნამდვილად ჩანს რომ მე არანაირად არაფერში არ ვერევი, ჩემი ასე როგორც თქვენ აფასებთ ოპოზიციური განწყობის მიუხედავად ეთერში ვმუშაობ ძალიან ყველა წესი დაცვით ეს ინტერაქტივობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ახალთვის.